მოგესალმებით. პირველ საათამდე შევსწრებით თქვენთვის არაერთი საგულისხმო და საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ მით უფრო იმის ფონზე, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში სტუმრად ველით მომღერალ ნინო ქათამაძეს ის მზად არის უპასუხოს ჩვენი გადაცემის შეკითხვებს და რაც მთავარია მუსიკალური ნომერიც მიუძღვნას პირველის გადაცემა პირველამდეს მაყურებელს. ასევე დღეს თქვენ გაარკვევთ, რამდენად მნიშვნელოვანია ქართული ტურიზმის ხელშეწყობისთვის გასტრონომიული ტურების ხაზები აეწყოს ჩვენს ქვეყანაში. პროფესიონალ ექსპერტებთან ერთად განვავრცობთ ამ თემას იმისთვის, რომ უკეთ გავიაზროთ, რამდენად მნიშვნელოვანია გასტრონომიული კულტურის წინ წამოწევა ქართული ტურიზმის ხელშეწყობის პროცესში. დღეს ჩვენი გუნდი ამ თემებთან ერთად წარმოგიდგენთ. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ მტკვარმა სოციალური ფუნქცია დაებრუნოს? სად იგეგმება ნავმისადგომების, მდინარეზე ჩამავალი ტერასების, საფეხმავლო ბილიკებისა და სპორტული მოედნების მოწყობა? მტკვრის სანაპიროს რეაბილიტაციის პროექტის დეტალები ნახეთ პირველამდე. ქალი საჭესთან და ქალი ავტორბოლის მონაწილე. რამდენიმე საათით საასპარეზო ტრასად გადაქცეული ყვარლის გზები. ვინ მოიპოვა პირველობა სლალომის სახეობაში? ქალთა ავტოსპორტის ფედერაციის 22 შეჯიბრის შედეგები ნახეთ პირველამდე. რატომ შეარქვა ჟურნალისტმა ეკატერინე ლომიძემ საკუთარ 4 ფეხა მეგობრებს ჭეშმარიტი იაპონელები? ორ აკიტასა და მათ პატრონს შორის ძალაუფლების გადანაწილებისა და უსიტყვო სიყვარულის ისტორია. ნახეთ რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. და რა თემა გამოაქვს სამშაბლოზე? ჩვენი გადაცემის სახელით გიორგი მონავარდიძაშვილს ახლა გავიგოთ პირადად მისგან. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმები ნინო, მივესალმებ პირველის მაყურებელს. დღეს როგორც უკვე ნინო აღნიშნა, გვეყოლება სტუმრები საქართველოს გასტრონომიის ასოციაციიდან, კერძოდ ლევან ქოქიაშვილი და ქალბატონი დალი ცატავა და ვისაუბრებთ გასტრონომიული ტურიზმის როლზე ზოგადად საქართველოს ტურიზმზე. შესაბამისად, ჩვენ გვინდა რომ პატარა დატა მოვაგროვოთ მანამდე რა კერძებს მიიჩნევთ თქვენ ყველაზე მეტად ქართულად და ყველაზე მეტად რომლებიც ასოცირდება საქართველოსთან. გთხოვთ ჩამოთვალოთ 3 კერძი, რომელიც თქვენი აზრით ყველაზე მეტად ასოცირდება საქართველოსთან გარე ტურისტებისთვის. და იცი რა არის? ერთი არის ხო, ზოგს ალბათ ექნება მიდგომა, რომ აი მე ესა თუ ის კერძი მიყვარს, ან მივხვდი რომ ტურისტებმა ყველაზე მეტად ესა თუ ის იციან. დღეს ჩვენ სხვათა შორის ვისაუბრებთ ისეთ კერძებზეც, რომლის შეურაცხყოფა ქართველი ხშირად საკუთარ შეურაცხყოფად იღებს. და შესაძლოა აქ გადის სწორედ ზღვარი, რამდენად ქართულია და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ჩვენი გასტრონომია. მანამდე მოდით ახალგაზრდა ქართველი პიანისტის წარმატების შესახებ მინდა გიამბოთ. სანდრო გეგეჭკორი იტალიაში მიმდინარე საერთაშორისო კონკურსის ბრესია კლასიკა ინტერნეშნალის სპეციალური პრიზის მფლობელი გახდა და შუბერტის ნაწარმოებების საუკეთესო შემსრულებლად დასახელდა. სანდრო გეგეჭკორი კონკურსის ყველაზე პატარა მონაწილე იყო. წარმატებული გამოსვლის შემდეგ ახალგაზრდა ქართველ პიანისტს ჟიურის წევრებმა შესთავაზეს საფრანგეთში კონცერტის გამართვა, ასევე ბარსელონაში მარია კანალსის სახელობის პიანისტთა საერთაშორისო კონკურსში მონაწილეობაც. ახალ წარმატებულ გამოსვლებამდე ქართველი პიანისტი 14 აგვისტოს ბათუმის დრამატულ თეატრში ახალი თაობის ვირტუოზების გალა კონცერტში მიიღებს მონაწილეობას. იორდანიაში კავკასიური ფილმების კვირეულის ფარგლებში ქართულ ფილმებს უჩვენებენ. იორდანიის სამეფო კომისიის ორგანიზებით გუშინ წინ ანა ურუშაძის საშიში დედა წარუდგინეს მაყურებელს. დღეს კი ზაზა ხალვაშის ნამეს ჩვენება იგეგმება. ქართული ფილმები კავკასიური ფილმების კვირეულზე საქართველოს ეროვნული კინოცენტრის და იორდანიაში საქართველოს საელჩოს ხელშეწყობით მოხდა. ორივე სურათი ინგლისური სუბტიტრებით ქართულ ენაზეა წარმოდგენილი. მანანან გგალ რა? მითოლოგიურ არსებას ფილიპინებში. ჩვეულებრივი ქალი, რომელიც ღამეს საშინელ მონსტრებს
თბილისი ევროპული ქალაქების ოცეულშია, სადაც CNN-ი მკითხველს მოგზაურობას ურჩევს. ამერიკული გავლენიანი გამოცემის სიაში ის ქალაქები შევიდა, რომლებიც ტურისტულად ნაკლებად გადატვირთულია, თუმცა აქ მოგზაურობას პუბლიკაციის ავტორის აზრით ნამდვილად არ ინანებთ. ციტატას გთავაზობთ, ეს დედაქალაქი სტუმრებს უამრავ სანახავს ისტორიულ ღირსშესანიშნაობას თავაზობს. ამის მაგალითი მე-13 საუკუნით დათარიღებული მეტეხის ეკლესიაცაა. წერს გამოცემა თბილისის შესახებ და თან ფოტოს ურთავს ქალაქის ხედით. CNN-ის ნუსხაში თბილისი ისეთ ქალაქებთან ერთად მოხვდა, როგორებიცაა ჰააგა, ბერნი, ანკარა, ტურინი, სარაევო, მალმო, ვროცლავი, ანტვერპენი და სხვა. კამპანიის ფარგლებში გაატარეს ზაფხული საქართველოში ფოლკლორის ცენტრში კიდევ ერთი საღამო შედგა. ეზოში ღია ცის ქვეშ ამჯერად კონცერტი მომღერალ მგალობელთა გუნდმა ადილეიმ გამართა. ერთსაათიანი საკონცერტო პროგრამის განმავლობაში ანსამბლმა დამსწრე საზოგადოებას ძველი ქართული ფოლკლორული სიმღერებით შესთავაზა. ადილეიმ მსმენელის წინაშე პირველად 2014 წელს წარდგა და ამას შემდეგ კონცერტებითა და ვორქშოპებით ცდილობს პოპულარიზაცია გაუწიოს ქართულ მრავალხმიანობას. მათ რეპერტუარში ძირითადად დასავლეთ საქართველოში გავრცელებული სიმღერები ჭარბობს. ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი სხვადასხვა თბილისური ანსამბლების მონაწილეობით ტურისტებისთვის და არა მხოლოდ მათთვის უფასო კონცერტებს 15 ივლისიდან მართავს. კამპანიის გაატარეს ზაფხული საქართველოშის ფარგლებში მუსიკალური საღამოები 30 სექტემბრამდე გაგრძელდება. დასწრება ყოველ ორშაბათს საღამოს 8 საათზე ნებისმიერ თქვენგან შეუძლია ფოლკლორის ეროვნული ცენტრის ბაღში. გაატარეს ზაფხული საქართველოს პროექტის ფარგლებში ფოლკლორის ცენტრის ბაღში ყოველ ორშაბათს იმართება თბილისური ანსამბლების კონცერტი. დღეს უკვე მეოთხე ანსამბლის კონცერტი შედგა, ანსამბლი ადილეი წარდგა მაყურებლის წინაშე. პროექტ ჩვენი მიზანი იყო, რომ ქართული მრავალხმიანობა გაგვეცნო საქართველოს სტუმრებისთვის და უკვე მეოთხე კონცერტია და შეგვიძლია უკვე თამამად ვთქვათ, რომ პროექტი შედგა, რადგან ყოველ ორშაბათს მეტი და მეტი უცხოელი ტურისტი თუ ქართველი მსმენელი მოდის და სასიამოვნოა ის, რომ ეს ეზო და ბაღი ვეღარ იტევს სტუმრებს. ჩვენ მხოლოდ ძირითადად დასავლეთ საქართველოს კუთხის სიმღერებს და ეს რეპერტუარი გავაცანით. და ვფიქრობ, რომ არ მნიშვნელოვანია, იმით რომ ჩამოსული სტუმრები იცნობენ როგორც ჩვენ სამზარეულოს, ღვინოს, ადამიანებს, ასევე შეხება აქვთ ქართულ ტრადიციულ მუსიკასთან. ვაშინგტონის სენტ-ლუისის უნივერსიტეტის სამედიცინო სკოლის მკვლევარები აცხადებენ, რომ მათ ალცჰაიმერის ადრეულ სტადიაზე დიაგნოსტიკის მეთოდს მიაგნეს. სისხლის ანალიზის საშუალებით დაავადების დადგენა სიმპტომების გამოვლენამდე დაახლოებით 20 წლით ადრე გახდება. კვლევის შედეგად ორგანიზმში ბეტა-ამილოიდის რაოდენობა გაიზომება. ეს ის პროტეინია, რომელიც ალცჰაიმერის მქონე პაციენტების ტვინში ჭარბი რაოდენობით ვლინდება. მისი დადგენა ამჟამად მხოლოდ თავის ტვინის მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიითაა შესაძლებელი. სამედიცინო კვლევების ფარგლებში თავის ტვინის სკრინინგს ვატარებთ, მაგრამ ეს დიდ დროსა და ასევე ფინანსურ რესურსს მოითხოვს. სისხლის ანალიზის საშუალებით კი პოტენციურად თვეში 1000-ობით ადამიანის დიაგნოსტიკას შევძლებთ, განაცხადა ნიუ-იორკ ტაიმსთან ვაშინგტონის უნივერსიტეტის პროფესორმა. კვლევის სრულყოფის შემდეგ ალცჰაიმერის მკურნალობა გაცილებით გამარტივდება, რადგან ექიმები ამ ჩუმი დაავადების ნიშნების გამოვლენას უფრო ადრეულ ეტაპზე შეძლებენ. Neurofibrillary tangles and senile plaques do not follow the same მოდური ბრენდი FFORA ეტლით მოსარგებლე ადამიანებისთვის ფუნქციონალური და მოდური აქსესუარების შექმნაზე მუშაობს. ახლახანს ინტერნეტში პირველი კოლექციაც გაავრცელა. სარეკლამო ვიდეო რგოლში ეტლით მოსარგებლე ადამიანები მონაწილეობენ. აქსესუარები მათთვისაა, ვინც ეტლს ხელით მართავს და მასზე მისამაგრებელი ხელსაწყოები ესაჭიროება. ასე მაგალითად სხვადასხვა ფერისა და ზომის ტყავის ჩანთები ეტლით მოსარგებლეს შეუძლია როგორც სხეულზე დაიკიდოს, ისე ეტლზე მიამაგროს. ბრენდი მომხმარებელს ჭიქის დამჭერსაც თავაზობს. მისი დახმარებით ცხელი და ცივი სასმელის ან საკვების გადატანა გაცილებით უფრო კომფორტული გახდება, განსაკუთრებით მათთვის, ვინც ეტლის სამართავად ორივე ხელს იყენებს.
მეტალისა და ტყავის აქსესუარები წყალგაუმტარი გახლავთ, მარტივია მათი მიმაგრებაც და მოხსნაც, გამომგონებელმა წარმოებამდე 180 ეტლის მოდელი შეისწავლა და ისეთი აქსესუარების შექმნა, რომ ყველა მათგანს მოერგოს. ბრენდის დამაარსებელი ბრიტანელი დიზაინერი ლუსი ჯონასი გახლავთ, რომლის ოჯახის წევრს ცერებრალური დამბო აქვს. მივხვდი, რომ არასდროს მისაუბრია მასთან იმ სირთულეებზე, რაც ჩაცმის, ჭამის ან ნივთების ტარებასთანაა დაკავშირებული. დავფიქრდი და გადავწყვიტე, რომ რამე უნდა მომემექმედებინა. აღნიშნავენ Teen Vogue-თან ინტერვიუში. დიზაინერი 1 წლის განმავლობაში თანამშრომლობდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების საზოგადოებასთან და აქსესუარების მოდელების შექმნა სწორედ მათთან კონსულტაციების შედეგად დაიწყო. ამერიკული საცურების ბრენდმა ვიქტორიას სეკრეტმა პირველად თავის არსებობის ისტორიაში ტრანსგენდერი მოდელი ბრაზილიელი ვალენტინა სამპაიო დაიქირავა. გავრცელებული ინფორმაცია CNN-ს მოდელის აგენტმა დაუდასტურა. სამპაიო ვიქტორიას სეკრეტთან თანამშრომლობას სოციალურ ქსელში გამოეხმაურა, მან ბრენდის ფოტოსესიიდან ინსტაგრამზე ფოტოც გაავრცელა და ჰეშტეგებით მიუთითა სიტყვები კამპანია მრავალფეროვნება ვიქტორიას სეკრეტი. მოდელი ბრენდის ვარდისფერი ხაზის საცვლების კამპანიაში მონაწილეობს, რომელიც აგვისტოს შუა რიცხვებში გამოვა. 2017 წელს სამპაიო პირველი ტრანსგენდერი მოდელი გახდა, ვინც მოდურ გამოცემა Vogue-თან ითანამშრომლა, ამჟამად ის ვიქტორიას სიკრეტის ფოტოსესიებში მონაწილეობს. გამოვა თუ არა პოდიუმზე ბრენდის ყოველწლიურ ჩვენებაზე ჯერჯერობით ცნობილი არ არის. Estava em Mônaco, fui para Milão, de Milão vim para cá e eu tava com Milão de novo. Que bom, a gente não... Lá fora agora tem que estar bastante hidratada, porque lá fora tá muito frio, resseca muito a pele. Pode parecer fácil, né? Mas para quem passa o dia inteiro... ბრიტანელი მსახიობი ემა უოტსონი დასაქმებულ ქალებს მოუწოდებს უკეთ შეიმეცნონ საკუთარი უფლებები. მსახიობმა შექმნა სპეციალური ოპერატიული სამსახური, რომლის ცხელ ხაზზეც ქალებს იურიდიულ კონსულტაციას გაუწევენ. რა უნდა ვიცოდეთ ჩვენი უფლებების შესახებ, როგორ უნდა გამოვიყენოთ და დავიცვათ თავი, თუ კი სამსახურში სექსუალური ძალადობის მსხვერპლად ვიგრძნოთ თავს. ეს სატელეფონო მომსახურება ჩვენთვის და ასევე სხვებისთვისაც უსაფრთხო და თანასწორი სამუშაო გარემოს შექმნაში დაგვეხმარება, აღნიშნა მსახიობმა. ცხელი ხაზი მან საკუთარი და საზოგადოების შემოწირულობებიდან შეგროვილი თანხით. ასევე სამართლიანობისა და თანასწორობის ფონდისა და ქალებისა და გოგონების მხარდამჭერი ბრიტანული ფონდის დახმარებით დააარსა. ემა უოტსონი გაეროს ქალთა კეთილინების ელჩი გახლავთ და ქალთა უფლებებს აქტიურად იცავს. შაშან მსახიობმა 1 მილიონი ფუნტი სტერლინგი სექსუალური ძალადობისა და შევიწროების მსხვერპლი ქალების დამხმარე საქველმოქმედო ორგანიზაციას უკვე შეწირა. და რას პოულობს თქვენთვის ამ დროისთვის საინტერესოს გიორგი ვარდოსანი მონავარდისაშვილი ახლა გავიგოთ სწორედ რატომ იყივა ენა ცუდად და მგონი გუნდში ბატება მოსალოდნელი დღეს მინდა გესაუბროთ მიკრომობილიტიზე. ეს არის მოკლე მანძილებზე გადაადგილებელი ტრანსპორტის საშუალებების ზოგადად განვითარება მსოფლიოში. პირველ რიგში თქვენ შეამჩნევდით, რომ საქართველოში ძალიან იმატა სკუტერებმა და დაბალკუბიანმა მოტოციკლებმა. თუმცა მსოფლიო ამ მიკრომობილიტიში კიდევ უფრო შორს არის წასული და ძალიან ესეთი ცნობილი და პოპულარული ხდება ელექტროორთვალების ზოგადად თემატიკა. პირველი მინდა და იმდენად პოპულარული და ესეთი მნიშვნელოვანი წილი დაიჭირა ზოგადად ტრანსპორტირებაში ელექტროტრანსპორტმა და განსხვავებულმა ელექტროტრანსპორტმა, რომ ეს ტრადიციული ტრანსპორტის წარმოებელი ბრენდებიც ძალიან ისე აქტიურად არიან ჩართულნები და ამჯერად წინა კვირაში მე მოგიყევით Ford-ის სკუტერებთან დაკავშირებით და ამჯერად მინდა წარმოგიდგინოთ Audi-ის ელექტროორთვალას ვერ დავარქმევით, პრინციპში 4 თვალა არის. ეს არის რაღაცა ჰიბრიდი ორთვალასა და სკეიტბორდ შორის და ძალიან საინტერესო ტრანსპორტი არის ზოგადად მსგავსი ტრანსპორტების მოყვარულებისთვისაც და ასევე რა თქმა უნდა ქალაქში მოკლე მიკრომანძილების გადასალახადაც სავარაუდოდ საინტერესო იქნება. Audi e-tron ქვია
ამ პროდუქტს და ის წარმოადგენს რაღაც გარკვეულ განსაკუთრებულ მცირე ხაზს უფრო დიდ აუდის e-tron მანქანების ხაზთან ერთად. და მეორე ამბავიც შეეხება ისევ მიკრომობილითის და ამჯერად რაღაც ბოლო ერთი კვირა მიგდებს ამის რეკლამას Kickstarter-ის პროდუქტი არის. Kickstarter-ი შეგახსენებთ, რომ არის crowdfunding-ის საიტი, სადაც გარკვეული წამოწყებებისთვის ადამიანები სხვადასხვა კომპანიებს თუ ორგანიზაციებს ფულს ურიცხავენ და ამით იზიდავენ ინვესტიციებს. პროდუქტს ქვია Mini Falcon-ი და რაც განასხვავებს პრინციპში სხვა ელექტროორთვალლებისგან, ამ პროდუქტს არის მისი საკმაოდ დაბალი ფასი, დაახლოებით $69 ეღირება და ასევე მისი ძალიან ისეთი მოქნილობა პრინციპში რეკლამას, რასაც ყველა რეკლამას, რასაც აკეთებენ, თან გასწევს ის, რომ მისი ჩანთაში ჩადება არის შესაძლებელი და ჩემი აზრით ზუსტად ესეთი უნდა იყოს მიკრომობილითის ტრანსპორტი, ზუსტად პატარა უნდა იყოს, მოქნილი და მსუბუქი და სხვათა შორის იმ ქალაქებში, სადაც ეს ელექტროორთვალების გაზიარება არის უკვე განერგილი, მოსახლეობა საკმაოდ გაბრაზებული არის, იმიტომ რომ ძალიან ანაგვიანებენ ამ ელექტროორთვალებს ყრიან სადაც მოუხერხდებათ და საკმაოდ დიდი ზომის არიან რა ამ პრინციპში რაც ეს მიკრომობილითის მუღამს ჩემი აზრით სრულიად კარგავს და ეს Mini Falcon-ი არის ძალიან საინტერესო პროდუქტი რომელიც დღეს ჩვენება მინდოდა თქვენთვის. დიდი მადლობა გიორგი. პირველი საჭრა, შემდეგში შემოგთავაზებთ კიდევ უფრო საინტერესო ნიუსებს. კარგი, შემოგიერთდებით რა საკვირველია. მანამდე თბილისის განვითარების ფონდი მტკვრის სანაპიროს რეაბილიტაციას იწყებს. უკვე გამოვლენილია ტენდერში გამარჯვებული კომპანიაც, რომელმაც პროექტი უნდა მოამზადოს. ჩვენი ჟურნალისტი სანდრო ცხარაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ახლა სანდრო, მოგესალმები. რისი მოწყობა იგეგმება ამ მტკვრის სანაპიროზე და რომელ მიმდებარე ტერიტორიებს შეეხება ეს ცვლილებები? მოგესალმები ნინო. პარიზი, მადრიდი, კელნი, ევროპის არაერთი ქალაქი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ, რომელმაც თავიანთ საზღვრებში მოქცეულ მდინარეს სარეკრეაციო ფუნქცია შეძინა და ამით ქალაქის ეკოლოგიაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესა. ტივებითა და ბორნებით გადაადგილება თბილისისთვისაც დამკვიდრებული ტრადიციაა, თუმცა ყველანი ვთანხმდებით ალბათ იმაზე, რომ ბოლო წლებში მტკვრის სანაპირო ჩვენს ქალაქში ძირითადად მანქანების საკუთრებად იქცა. მე ახლა იუსტიციის სახლის მიმდებარედ ვიმყოფები და მე და მდინარეს ერთმანეთისგან მთელს გაყოლებაზე ბეტონის ჯებირი გვყობს ერთმანეთისგან. თუმცა ეს ასე აღარ იქნება მომავალი წლიდან. ახალი გეგმით იგეგმება მტკვრის სანაპიროს რეაბილიტაცია, უნდა მოიხსნას ჯებირები და მდინარე მტკვარი მაქსიმალურად ხელმისაწვდომი უნდა გახდეს მოქალაქეებისათვის. კიდევ რა ცვლილებებს ითვალისწინებს ახალი პროექტი, მაყურებელს შეუძლია ახლა ჩვენი სიუჟეტიდან გაიგოს. კი ბატონო, ერთი აქ და მეორე რიყის პარკთან. რიყის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე ესეთივე ჩახსნა არის და იქ გვექნება მეორე გაჩერება. ნავმისადგომები, მდინარეზე ჩამავალი ტერასები, საფეხმავლო ბილიკები და სპორტული მოედნები. ასე უნდა მოეწყოს მტკვრის სანაპირო დედაენის ბაღისა და რიყის პარკის მიმდებარედ. პროექტით, რომელზეც არქიტექტორი ელისო სულაკაური იტალიელ კოლეგებთან ერთად მუშაობს, ამჟამად მანქანებითა და სამშენებლო ნარჩენებით გადატვირთული სივრცე სარეკრეაციოდ უნდა იქცეს. მდინარე მტკვარი კი ქალაქის სოციალურ ცხოვრებას დაუბრუნდეს. ეს იქნება გაზონი და ვთქვათ სპორტული არეალი. იქნება მოწყობილი ორი ჩოგბურთის მოედანი, ერთი კალათბურთის და რაღაცა ადგილი, საით შეიძლება რომ წამოწვედო და ისვენო ბავშვებთან ერთად. ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე გვინდა ჩავხსნათ აი სკეით პარკის გასწვრივ, ჩავხსნათ ჯებირები, რომ რაღაც უფრო ახლო კონტაქტი გქონდეს წყალთან. კვართან უნდა გაკეთდეს, რაღაცა პირსივითაც შეიძლება იყოს რა, რომელიც ევროპულ ქალაქში ძალიან გაამართლა და ესეც საინტერესო კონცეფცია შეიკრა. მტკვრის სანაპიროს რეაბილიტაციის პროექტზე ტენდერი თბილისის განვითარების ფონდმა მაისში გამოაცხადა. გამარჯვებული კონცეფცია კი ივლისში შეირჩა. იმისთვის, რომ სანაპირო ზონამ სარეკრეაციო და ტურისტული მნიშვნელობა შეიძინოს, ფონდი ერთიანი მარშრუტის შექმნაზე მუშაობს, რომელზე გადაადგილებასაც ფეხით მოსიარულეებთან ერთად ველოსიპედისტები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებიც შეძლებენ.
ფონდი რაღაც ლოკალურ პროექტებს არ აკეთებს, ეს ყველაფერი დიდი ტურისტული მარშრუტის ნაწილი არის. იქნება გორგასალეს რეკრეაციული სივრცე ზემოდან, იქნება შემდგომ რიხის რეკრეაციული სივრცე, იქნება აი ეს დამაკავშირებელი, ანუ ტყვის ნაპირებთან დაახლოების პროექტი, რომელიც ასევე რეკრეაციულ ნაწილში გადის და ეს ყველაფერი ასევე გადაერნება დედაენის ბაღს და 9 მარტის ბაღს. ანუ შესაბამისად ეს ერთი დიდი კონსოლიდირებული რეკრეაციული სივრცე იქნება, რომელიც რაღაც ლოგიკურ მარშრუტში საბოლოო ჯამში შეიკრება. დინარეების გახსნისა და მათ ნაპირზე მწვანე სივრცეების მოწყობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმისა, რომელიც დედაქალაქის საკრებულომ მიმდინარე წლის მარტში დაამტკიცა. თუმცა იმისთვის, რომ მტკვრის სანაპირო მოქალაქეებისათვის მიმზიდველი გახდეს, გენგეგმაზე მომუშავე ურბანისტები მდინარის გაწმენდისა და მისი ჰიდროლოგიური კვლევის აუცილებლობაზე საუბრობენ. ერთ-ერთი მთავარი საკითხი მდინარეების გახსნა, რაც გენერალურ გეგმაში იყო, ეს პირდაპირ უკავშირდება მტკვრის ეკოლოგიას. იმიტომ რომ თბილისს აქვს 53 შენაკადი მტკვარს უпроსორად და ამ შენაკადებში ბევრ ადგილზე არის ფარული შეჭრები. და მიერთებულია ფეკალური, ასე ვთქვათ, საკანალიზო სისტემები. ამ მიმართულებით რომ გადაიდგმება პარალელურად წინადადებები, გაიხსნება და გამოვლინდება ასეთი ფარული დარღვეული შეჭრები ფეკალური მასების და ისიც ამ გასუფთავებას შეუწყობს ხელს. პროექტის საბოლოო ვარიანტი თბილისის განვითარების ფონდმა დეკემბრის ბოლომდე უნდა ჩაიბაროს. ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები კი მტკვრის სანაპიროზე მომავალი წლიდან დაიწყება. თბილისის განვითარების ფონდში ვარაუდობენ, რომ სამუშაოების ხანგრძლივობამ ერთ წელს არ უნდა გადააჭარბოს, ასე რომ განახლებულ და გამწვანებულ მტკვრის სანაპიროს სავარაუდოდ 2021 წლისთვის უნდა ველოდოთ. მადლობა სანდრო. სანდრო ცხარაძე გვიამბობდა მტკვრის სანაპიროს მიმდებარე დაგეგმილ ცვლილებების შესახებ. ახლა მოდით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე რეკლამის შემდეგ თქვენ დაპირებულ თემებს შემოგთავაზებთ. გირჩევთ დარჩეთ ჩვენი გადაცემის დასკვნით ნაწილშიც, სადაც ნინო ქათამაძე ჩვენი გადაცემის კითხვებს უპასუხებს და რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებლისთვის იმღერებს. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. საბურთალოს საკმაოდ დიდი ისტორია აქვს. ამაზე გვამცნობს და გვახსენებს ძველი გაზეთები. ჩვენ ამ პროექტს წარმოგიდგენთ ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად. მისი პროექტი ციფრული მატიანე გვაძლევს საშუალებას გამოგზაუროთ დროში. მოკლედ, საბურთალოს ისტორიას უბრუნდები არქეოლოგიურ მასალაზე დაყრდნობით. ამბობენ, რომ აქ ადამიანს უკვე ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეებში უცხოვრია. მიუხედავად იმისა, რომ საბურთალო დღეს თბილისის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული უბანი გახლავთ, თურმე 1917 წლამდე იგი არც კი შედიოდა თბილისის შემადგენლობაში. უფრო მეტიც მას სოფლად მოიხსენიებდნენ. ნახეთ, რას წერდა გაზეთი ჩვენი ქვეყანა 1917 წელს. ტიფლისის გუბერნატორის თანამდებობის აღმასრულებელს გადაუცია ქალაქის მოურავისთვის სოფელ საბურთალოს მცხოვრებთა თხოვნა ამ სოფლის ქალაქზე მიწერის შესახებ. როგორც გაზეთიდან ვიგებთ, აღნიშნული მოთხოვნა დაუკმაყოფილებიათ კიდეც და საბურთალო უშუალოდ დედაქალაქის შემადგენლობაში შეიყვანეს. სხვათა შორის სახელი საბურთალო ერთ-ერთი ვერსიის თანახმად სათავეს ძველი ქართული თამაშიდან იღებს, რომელსაც ბურთაობა ეწოდებოდა. ბურთის თამაშში ერთმანეთს სწორედ თანამედროვე საბურთალოს ტერიტორიაზე ეჯიბრებოდნენ და ამისთვის შესაბამისი ადგილებიც იყო გამოყოფილი. მეეტლეს და მგზავრებს მაინც ფეხით უწევთ სიარულიო, ჩიოდა გაზეთი ივერია 1899 წელს აგვისტოს ნომერში. საქმე ეხებოდა სენაკში მდინარე ცივზე მდებარე ხიდს, რომელიც თურმე იმდენად ყოფილა დამპალი და დაზიანებული, რომ დატვირთული ეტლის გადაყვანა ეშინოდათ. გაზეთში წერენ. დიდ გაჭირვებაში არიან მეეტლეებიც და მგზავრებიც, რადგან ჯერ ცხენები უნდა გამოხსნან ეტლითგან და გაიყვანონ იმ ხიდზე. და შემდეგ ეტლი გაათრიონ ხელით. მერე მგზავრები გადაალაგდნენ ფეხით. მოსახლეობაც უხდა, რომ არავინ აქცევდა ყურადღებას ამ სახიფათო მოცემულობას. როგორც გაზეთიდან ვიგებთ, თურმე ხიდი საკმაოდ აქტიურად იყო დატვირთული და დღეში მინიმუმ 4-5 სამგზავრო ეტლი გადადიოდა. აქვე გეტყვით, რომ ილიას დროინდელი ივერია ეტლის ერთ-ერთ კატეგორიას მოიხსენიებს ომნიბუსის სახელით.
ამ მრავალადგილიანი ეტლის სახელწოდებამ საქართველოში საფრანგეთიდან შემოაღწია. იქაც მე-19 საუკუნის დასაწყისში სამარშრუტო ეტლს ქალაქ ნანტში უწოდეს პირველად ომნიბუსი. მისი მარშრუტი იწყებოდა ცნობილი ნანტელი მექუდის ომნის სახელოსნოდან და ეს სახელწოდებაც აქედან გამომდინარეობდა. ყოველდღიური გაზეთი ცნობის ფურცელი მე-19 საუკუნეში ქართულ მკითხველს საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან ერთად უცხოეთის ამბებსაც აცნობს. 1897 წლის აგვისტოს ნომერში გაზეთი ვაშინგტონში წამოწყებული ერთ-ერთი უცნაური მარკეტინგული სტრატეგიის შესახებ წერს. მოდით პირდაპირ ციტატაზე გადავალეხა და უკეთ მიხვდებით რაზე ვსაუბრობ. ვაშინგტონში ასეთი რამ ხდება. ერთმა სავაჭრო ფირმამ გამოაცხადა, ჩვენ არ კისრულობთ სურვილს სოლიშევთან იმ პირობით, რომ ზითევი საქმრომ უეჭველად ჩვენს მაღაზიაში იყიდოს. იქნებ ხურმოკრულზედ ჩვენმა ფირმებმაც მიიბაძონ და მზად უნდა იყვეთ მეუღლეთ მძებნელო კითხველმო. ასეთ მოწოდებას ავრცელებს ქართული ცნობის ფურცელი. სხვათა შორის იმასაც წერდნენ, რომ ამ შუამდგომლობით უკვე 10 ქორწინებად შემდგარა. ასევე ფირმა კისრულობდა ქორწილის ორგანიზებას და მღვდლის მოყვანასაც ჯვრის დასაწერად. და თანამედროვე დროში გადმოვინაცვლოთ, სადაც ქალთა სამოყვარულო საავტომობილო შეჯიბრი ყვარელში საქართველოს ქალთა ავტოსპორტის ფედერაციის ეგიდით გაიმართა. 12 ქალი მძღოლი ერთმანეთს სლალომის სახეობაში დაუპირისპირდა. სანამ ტურნირი ბოლნისსა და ბათუმში გადაინაცვლებს, ავტოსპორტის მოყვარულებმა ვნახოთ ერთად ლევან ლომიძის რეპორტაჟი სწორედ ახლა. რანაირად მართავს, ქალი იქნება საჭესთან. საჭე ქალი საქმე არ არის, ფრთხილად, საჭესთან ქალია. მსგავსი ფრაზები ალბათ არაერთხელ ხსმენიათ. და თუ თავადაც ჯერ კიდევ ამ სტერეოტიპებით ხართ შეპყრობილნი, გაიცანით ქალბატონები, რომლებთანაც მსგავსი მოსაზრების არათუ გაჟღერებას, გაფიქრებასაც არ გირჩევთ. საქართველოს ქალთა ავტოსპორტის ფედერაციამ 9 წლიანი არსებობის განმავლობაში რიგით 22 შეჯიბრი სლალომის სახეობაში გამართა. ქალთა ავტოსპორტის ფედერაციის კოლონამ თბილისიდან ყვარელში გადმოგვაწყდა, სადაც ქალთა სამოყვარულო საავტომობილო შეჯიბრში 12 ქალი მიიღეს მონაწილეობას. ლიცენზია გვაქვს სლალომის სახეობაში და მოვიცავთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებს. ამჯერად ვიმყოფებოდით ყვარელში, ჩავატარეთ ქალთა შორის სლალომის სახეობაში საავტომობილო შეჯიბრი. ქალთა სამოყვარულო საავტომობილო შეჯიბრს სლალომის სახეობაში გარდა თბილისიდან ჩასული 10 მონაწილისა, 2 ადგილობრივი ყვარელში მცხოვრები ექსტრემალი ქალიც შეუერთდა. მნიშვნელოვანი არის, რომ ქალბატონები არიან ჩართულები, ბუნებრივია, უფრო მეტ ინტერესს და სილამაზეს ძენს ამ დღეებს და მოკლედ ამის ფარგლებში ჩვენ ვცდილობთ, რომ ადგილზე მყოფი ადამიანების ყოველდღიურობა გავამრავალფეროვნოთ ზაფხულის ისეთ ცხელ დღეებში, როგორც აგვისტოა და აქ უკვე ეს პერიოდია, როდესაც სტუმრები, დამსვენებლები ჩამოდიან და ამ სანახაობებით უფრო მრავალფეროვანი ხდება მათი ათხოვნა. საქართველოს ქალთა ავტოსპორტის ფედერაციას 19-დან 50 წლამდე ასაკის 42 წევრი ყავს. ექსტრემალ მძღოლებს შორის არიან ექიმები, ჟურნალისტები, გამომძიებლები, მრავალშვილიანი დედები. მათ ყველა საერთო ინტერესი ავტომობილი და ექსტრემი აერთიანებს. ემოციებში ვარ, გახარებული ვარ, ბედნიერი ვარ პირველი ადგილისთვის. გვეძლევა საშუალება, რომ ქალებს მივიღოთ მონაწილეობა ასეთ ღონისძიებებში. ჩემთვის ეს ღონისძიება იყო პირველი და ემოციების გადმოცემა უბრალოდ რას ნიშნავდა ეს ყველაფერი. იმდენად რთულია, იმიტომ რომ იმდენად დიდი ადრენალინი არის და იმდენად დიდი ემოცია, რომ აი ცოტა მიჭირს ამ ყველაფერზე საუბარი. მიმდინარე წელს ფედერაციამ ჩემპიონატის სლალომში მესამედ გამართა. ქალი მძღოლები რუსთავსა და თელავში უკვე შეეჯიბრნენ ერთმანეთს. სამომავლოდ კი ბათუმსა და ბოლნის ესტუმრებიან. 12 ოქტომბერს ფედერაცია ევროპელ ქალ მძღოლებს უმასპინძლებს, რომლებიც ოფროუდ რალლიში მიიღებენ მონაწილეობას. საქართველოს ქალთა ავტოსპორტის ფედერაციაში იმედოვნებენ, რომ მსგავსი შეჯიბრებები მსოფლიოსთვის ჩვენი ქვეყნის მრავალფეროვანი კუთხით გაცნობასაც შეუწყობს ხელს.
ხალმძღოლებს ბოლნისად და ბათუმშიც ვუსურვებთ წარმატებებს. ამ დროისთვის რას პოულობს თქვენთვის საგულისხმოს ინტერნეტიდან გიორგი მონავარიძეაშვილი აგრძელებს ჩვენს გადაცემაში პირდაპირ ეთერში მუშაობას. მორიგი ამბების Kickstarter-დან მაქვს სხვათა შორის წინა ამბავს რომ მოვყევი, ამას ჩავუყევი მე Kickstarter-ს და ზოგადად ძალიან საინტერესო არის ხოლმე Kickstarter და Indiegogo, რომ რაღაც ფანტაზია გავიხსნათ ხოლმე, ძალიან საინტერესო პეიჯებია ესენი და ერთი ესეთი პატარა ამბავი შემხვდა ისევ და ისევ Apollo 11-ის მისიაზე, მთვარის მისიაზე და უნდა მაპატიოთ, რომ ამდენჯერ ვეხმიანები ხოლმე ამ მისიას, უბრალოდ რაც ასტრონომიითაც გატაცებული ვარ და ძალიან საინტერესო მოვლენა არის. ამერიკელებისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე საამაყო მოვლენა, ალბათ რაც უახლოს ისტორიაში და ყოველთვის ისინი სულ ახალი მედიით და კონტენტით ცდილობენ ხოლმე რომ გამოეხმაურონ ან მოყვნენ ეს ამბავი რაც განსხვავებული გზებით და ერთი ასეთი პატარა პროდუქტი გაუშვეს სხვა ჩვენს თინეიჯერებმა Kickstarter-ზე. ეს არის flip card-ები, flip book-ები, რომელიც არის პატარა ანიმაციური წიგნაკები, რომელიც ძალიან საინტერესო სუვენირადაც შეიძლება გამოდგეს და მთლიანად აი ამ კომპლექტაციაში, აი ამ წიგნაკების გარდა, რომელიც ამ მისიის რაღაც გარკვეულ სხვადასხვა დოკუმენტურ კადრებს აცოცხლებს ანიმაციურ წიგნაკში, არის დაუშვათ ბარათები, რომლებზეც მოკლე საინტერესო ფაქტები არის ამ მისიასთან დაკავშირებით მოცემული და კიდევ სხვა ძალიან საინტერესო ნიუთები არის ისევ და ისევ ამ მისიასთან დაკავშირებული და არის ჩემთვის საინტერესო საჩუქარი იქნებოდა დაუშვათ დაბადების დღეზე ეს პატარა მინიშნება ჩემი ახლობლებისთვის, მაგრამ გამოვიყენებ ამ შემთხვევას. მეორე ამბავი შეეხება ისევ და ისევ Kickstarter-დან არის ესეც Cyanide and Happiness არის ეგეთი ონლაინ გამოცემა, რომელიც ძირითადად შავი იუმორის ჟანრში სხვა კომიქსებს, პატარა მულტფილმებს და ასე შემდეგ აკეთებს. ძალიან საინტერესო არის განსაკუთრებით მათთვის, ვისაც ვინც გატაცებულია ზოგადად შავი იუმორით. აუცილებლად გამოწერეთ მათი ჩენელი Facebook-ზე და არხი YouTube-ზე. ამ შემთხვევაში მათ გააკეთეს სხვა სამაგიდო თამაშების წარმოებულ კომპანიასთან ერთად გამოუშვეს სამაგიდო თამაში, რომელიც მექანიზმი არის ესეთი, რომ მოდის მატარებელი და უნდა გადადო იყოფა გზა ორად და ორივე მხარეს მოთამაშეები დებენ ბარათს, დაუშვათ რომელიმე პერსონაჟის, რომელიც არის ამ ლიანდაგის ამ მხარეს და უნდა გადაწყვიტოს მოდერატორმა, რომელი უნდა გაიტანოს. შესაბამისად ეს და მოკლას. შესაბამისად ეს თამაშია ძირითადად დისკუსია სხვადასხვა მორალურ თუ ეთიკურ ნორმებზე. მაგალითად, არ ვიცი, ერთ მხარეს შეიძლება იყოს 10 წლის ბავშვი, რომელიც ახლახან გადაურჩა კიბოს და მეორე მხარეს შეიძლება იყოს მოდერატორის ბებია ბაბუა მაგალითად და არის ესეთი გაცხარებული კამათი სხვა შორის უყურე დაახლოებით 9 საათიან gameplay-ს, ასე ვთქვათ და ძალიან საინტერესო არის, აუცილებლად გამოვიწე, როცა გამოვა ეს თამაში. შეგახსენებთ, ეს თამაში წამოვიდა პრინციპში რაღაც მორალური კითხვის ნიშნებისგან, რომელიც გამოიწვია ავტონომიურმა მანქანებმა, ავტომობილებმა, ან დღემდე არის დავა იმაზე, როგორ უნდა გადაწყვიტოს ავტომობილმა თავისთავად დაუშვათ გამოვლ სიტუაციაში, რომელი რაც სუდის აქციელი ჩაიდინოს. მაგალითად, არის ხოლმე ესეთი кейსები, რომ დაუშვათ ის არის, რა ქვია, ერთ მხარეს არის მოხუცი ქალბატონი და მეორე მხარეს არის ახალგაზრდა და ავტომობილმა, ანუ ხელოვნურმა ინტელექტმა უნდა გადაწყვიტოს რაღაცა მორალური ნორმების საფუძველზე, რომელი გაიტანოს და ეგ ყოველთვის რაღაც წარმოუდგენელ დისკუსიებში და კამათში გადაიზრდება ხოლმე. გიორგი, დიდი მადლობა. ზუსტად 12-ია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი არხის მაყურებელი საინფორმაციო გამოშვებას უცდის. დღის ამბებზე გადავდივართ. ნინო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეთერშია დღის ამბები 12 საათზე. მე გიორგი კიკაბიძე ვარ. საქართველოში მიწისძვრა მოხდა სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით. მიწისქვეშა ბიძგები თბილისის დროით 10 საათსა და 55 წუთზე დაფიქსირდა. ეპიცენტრი ყვარელთან ახლოს იყო, ბიძგების სიმძლავრე 3.3 მაგნიტუდაში ადგინა.
ეროვნული ვალუტა ისევ უფასურდება ოფიციალური მონაცემებით 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2 ლარი და 99 თეთრია. რაც შეეხება ევროს, მის შესაძენად 3 ლარი და 23 თეთრი დაგჭირდებათ. ექსპერტთა ნაწილს დამაიმედებელი პროგნოზის გაკეთება უჭირს, ისინი ამბობენ, რომ ლარი მომავალშიც აუცილებლად გაუფასურდება. ფინანსისტი გიგა ბედინეიშვილი ამბობს, რომ ქვეყანას სუსტი მთავრობა ყავს, რომელსაც ეკონომიკური ხედვა საერთოდ არ გააჩნია. Ashkara რომ ლარის გამყარება გამოიწვია ცენტრალური ბანკის ინტერვენციამ მე მგონი ცოტა რომ მოეთმინა ეროვნულ ბანკს შეიძლება ლარის გაუფასურება შეჩერებულიყო იმის გარეშე რომ რეზერვები დაეხარჯა მაგრამ ნუ რაც მოხდა რეზერვები დაგვაკლდა ამის შედეგად ბუნებრივია როცა დოლარს გამოყრიგ გასაგებია რომ შესაბამისად ლარი მყარდება, ამიტომ შედეგი გვაქვს, მაგრამ ფუნდამენტურად ეს არ ხსნის იმ პრობლემას, რომ ქვეყანაში გვაქვს დაბალი ეკონომიკური ზრდა და გვაქვს სუსტი მთავრობა, რომელსაც არ აქვს ეკონომიკური ხედვა. ეს პრობლემა არსად არ წასულა. ქართულმა ოცნებამ საარჩევნო ცვლილებების შესახებ დოკუმენტი შეიმუშავა, თუმცა მის გარდა ცვლილებები არც ერთ პოლიტიკურ სუბიექტს არ მოსწონს. სიძულვილის ენის რეგულირება საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტება და დაფინანსების წესია ოპოზიციაში ამბობენ, რომ ცვლილებები ოპოზიციურ პარტიებს არათანაბარ პირობებში აყენებს და გამოხატვის თავისუფლებას ზღუდავს. ოპოზიცია ხელისუფლებას ურჩევს თავად შეზღუდოს სიძულვილის ენის შემცველი განცხადებები და მის დარეგულირებაზე შემდგომ იზრუნოს. გარდა ამისა, ხელისუფლების ოპონენტები მსგავს რეგულირებას საშიშად მიიჩნევენ იფონზე, როცა ჩანაწერში არ არის დაკონკრეტებული რა მიიჩნევა სიძულვილის ენად. ხელისუფლება პირდაპირ ცდილობს დააწესოს ქვეყანაში ცენზურა და შეუზღუდოს პოლიტიკურ პარტიებს გამოხატვის თავისუფლება, ასევე ფაქტობრივად შეზღუდოს მაუწყებლები, რადგან შედის რეკლამის შინაარსში, მათ შორის ანტირეკლამის ნაწილში, სადაც ზღუდავს პოლიტიკურ პარტიებს აღარ აძლევს იმის საშუალებას, რომ ანტირეკლამა გამოიყენონ საკუთარი პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. ეს არის პირდაპირ თავდასხმა თავისუფლ სიტყვაზე. ყველა მარეგულირებელი ორგანო კონტროლდება მათ მიერ და შესაბამისად ბუნებრივია მათ ამოქმედებენ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე შეეხება ოპოზიციის მხრიდან ხელისუფლების კრიტიკას და არა პირიქით. ქართულ ოცნებას მე ურჩევდი, რომ თუ ის მართლა ფიქრობს სიძულვილის ენა რომ არ იყოს კამპანიისთვის გამოყენებული, ამისთვის თავად უნდა აჩვენოს მაგალითი და მის წარმომადგენლებს ჩაუტაროს ცალკეულ პირებს, დეპუტატებს ტრეინინგი, როგორ არ უნდა ილაპარაკოს ხოლმე საჯაროდ მედიის წინაშე განსაკუთრებით და რა ტერმინები არ უნდა გამოიყენოთ. ამის მერე უფრო დამაჯერებლად გამოჩნდება კანონში ის ჩანაწერი, რომ გინდა დაარეგულიროს საარჩევნო გარემო და დაიცვას სიძულვილის ენისგან, ასე რომ ამ ჩანაწერს ნამდვილად აქვს ხარვეზები. სერიოზულად შეიძლება შეიზღუდოს გამოხატვის თავისუფლება და ხელისუფლება ამით შესაძლოა კრიტიკული აზრის ჩახშობას სცადოს. ამიტომ ეს ძალიან სახიფათო ჩანაწერია და ჩვენ ვთვლით, რომ შეწყვეტა ამოვიდეს ან კაფიოდ განიმარტოს თუ ამის უკან რა იგულისხმება. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ და დავადგინოთ ისეთი რეგულაცია, რომელიც ერთი მხრივ იქნება შესაბამისობაში სიტყვის თავისუფლების ძირითად პრინციპებთან, მეორე მხრივ მოაწესრიგებს ისეთ საკითხს, რაც დამეთანხმებით აწუხებს ჩვენ საზოგადოებას, რომელიც მაგალითად წინა არჩევნებზე, ჩატარებულ არჩევნებზე აშკარად გამოჩნდა იმ სიძულვილის ენის, ასე ვთქვათ, ტირაჟირებით, დაფიშირებით, რამაც მართლაც შეაწუხა ჩვენი საზოგადოებაში. სწორედ სიძულვილის ენის შესახებ მსჯელობენ დღევანდელ შეხვედრაზე საარჩევნო რეფორმის ჯგუფში მყოფ არასამთავრობო ორგანიზაციებს აინტერესებთ, როგორ უნდა მოხდეს ამ საკითხის დარეგულირება, მათი თქმით ეს გარემოება გამოხატვის თავისუფლებას აუცილებლად შეზღუდავს. ვხედავთ იმ ჩანაწერის საჭიროებას, რომელიც ეხება სიძულვილის ენას, რადგანაც პრაქტიკულად შეუძლებელია ვინმე ეს შეამოწმოს და რეალურად დაითვალოს, ასევე არ არის გამორიცხული, რომ ეს არ გახდება პოლიტიკური ანგარიშწორების წინაპირობა, ეს ერთი, მეორე, თუ მაინც ამ ტიპის ჩანაწერი უნდა იყოს კანონში, მაშინ აუცილებელია ასევე დაკონკრეტდეს რა იგულისხმება სიძულვილის ენის ქვეშ. პოლიტიკოსების უპასუხისმგებლო განცხადებების გამო მედია არ უნდა აგებდეს პასუხს. პოლიტიკოსებმა თავად უნდა აიყვან პასუხისმგებლობა, რომ მათი მესიჯები, მათი შეტყობინებები, მათი საარჩევნო კამპანია არ იქნება სიძულვილის ენაზე ორიენტირებული.
მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ანაკლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოდან მიდიან თვის ბოლოსთვის დაგეგმილი პარტნიორთა კრება გადადგომის შესახებ მათ განცხადებებს და აკმაყოფილებს. ანაკლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მოვალეობის შესრულებას მაიკლ კაუგილი შეუდგება. ის ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის თანადამფუძნებელი და პრეზიდენტია. კონსორციუმში ფიქრობენ, რომ უცხოელების ჩართვა სამეთვალყურეო საბჭოში უზრუნველყოფს ამერიკული და ევროპული ინტერესების მაქსიმალურად წარმოჩენას ანაკლის სპორტის პროექტში. ფინანსისტი გიგა ბედინეიშვილი ამბობს, რომ თუ ახლა მაინც ხელისუფლება არაგონივრულ განცხადებებს გააკეთებს და სპორტთან დაკავშირებით საბოლოოდ გამყარდება იწვი, რომ ხელისუფლების ინტერესებში სპორტის აშენება არ არის. არის ნაბიჯი, რომელიც მათი აზრით დაიცავს ანაკლის პროექტს ხელისუფლების თავდასხმებისგან, იმიტომ რომ თვითონ არიან მიზანი ამ თავდასხმების, როგორც ვიცით. იმედია, რომ ეს მართლაც ამ მიზანს მიაღწევს და ახალი ბორდი, რომელიც იქ დაინიშნა, არ იქნება ასევე თავდასხმების ობიექტი მთავრობისგან. ეს ალბათ დაგვანახებს ახლა მართლაც რამდენად მამუკა ხაზარაძის მიმართ, იმიტომ რომ მან პოლიტიკური ამბიციები დააფიქსირა და დეკლარირებულად გამოვიდა პოლიტიკურ არენაზე. მის მიმართ არის ძირითადად ეს ზეწოლა მთავრობისგან თუ სინამდვილეში მართლაც არ უნდათ ანაკლის სპორტის განხორციელება. თუ გაგრძელდა ეს რაღაც კრიტიკული დამოკიდებულება სპორტის მიმართ და თუ გაგრძელდა ფაქტიური ხელი შეშლა პროექტის განხორციელებისთვის, მაშინ სხვა არაფერი დაგვრჩენია, გარდა იმისა, რომ ვივარაუდოთ მართლაც ხელისუფლება დაინტერესებულია, რომ ჩაიშალოს ეს პროექტი. რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, ქართული ოცნების ოპონენტების თქმით, ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ ანაკლის სპორტის პროექტს დაბრკოლებები შეუქმნას. მმართველ გუნდში კი კვლავ ირწმუნებიან, რომ სახელმწიფო ამ პროექტით დაინტერესებულია. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ანაკლის სპორტის პროექტი ხელისუფლებას პრიორიტეტულ ვალდებულებებში აქვს გაწერილი. ანაკლის სპორტის მშენებლობა, ხმაწყლოვანი სპორტის მშენებლობა არის ქვეყნის სტრატეგიული ინტერესი და აუცილებლად უნდა განხორციელდეს ეს პროექტი. ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს დაბრკოლებას შეუქმნას ამ პროცესს და მივესალმებით ნებისმიერ მცდელობას, რომელიც მიმართული იქნება რეალურად ამ სპორტის მშენებლობის დასრულების. ნებისმიერი პიროვნება თავის გადაწყვეტილებაში თავისუფალია. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთ-ერთი ფაქტორის გათვალისწინება. სახელმწიფო არის თავიდან ბოლომდე დაინტერესებული იმით, რომ არათუ დაინტერესებული, არამედ მის პრიორიტეტულ ვალდებულებებშიც კი აღებული, რომ განხორციელდეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე დაბრუნდება. გიორგი, პირველ საათზე შემოგიერთებით. მანამდე, რატომ უნდა იქცეს ქართული გასტრონომიული ტურიზმი პრიორიტეტულ მიმართულებად? საქართველოს გასტრონომიის ასოციაცია ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის საფუძველზე გეგმავს აწყოს პირველი გასტრონომიული ტურის ხაზი. რას გულისხმობს ეს? რამდენად აუცილებელია ქართული ტურიზმის ხელშეწყობისთვის თანამედროვე გამოწვევები და რას მოუტანს ახალი გასტრონომიული ტური ჩვენს ეკონომიკას. მოდით ახლა შეგვიძლია წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები. ჩვენ სტუდიაში უკვე შემოგვიერთდა დალი ცატავა, საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის პრეზიდენტი, გასტრონომიული კულტურის მკვლევარი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. და ლევან ქოქიაშვილი, საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით და მადლობას გიხდით მონაწილეობისთვის გადაცემაში. პირველ რიგში მოდით აგვიხსენით, რას გულისხმობს პირველი გასტრონომიული ტურის ხაზის აწყობა და რა თქმა უნდა ვისაუბროთ, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ქართული ტურიზმის ხელშეწყობისთვის დღეს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი აქტუალური თემით ინტერესდებით და აჟღერებთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, სწორედაც დროულია, იმიტომ რომ დღეს გასტრონომიული კულტურა განიხილება ქვეყნის ერთ-ერთ საიმიჯო რესურსად.
და ბიზნესი არის როგორც ბიზნესი ძალიან დიდი და დღეს ამას ყიდის და ყიდულობს გასტრონომიული ტურისტი და არა მარტო თვითონ ეს ბიზნესის სლოგანი ტურისტი ათვალიერებს ქვეყანას შეიცვალა ტურისტი აგიმოვნებს ქვეყანას და რაც შეეხება ჩვენს საქმიანობას ეს მნიშვნელოვანწილად განაპირობა უნვიტოს, ანუ მსოფლიო ტურიზმის ასოციაციის ბოლოდროინდელმა კვლევებმა, ფორუმებმა, რომელიც მიეძღვნა გასტრონომიულ ტურიზმს და ფაქტიურად გაიდლაინები არის მოცემული, თუ ქვეყანას გუნდა განვითარება, ეკონომიური მომძლავრება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ მნიშვნელოვან რესურსად განიხილოს გასტრონომიული ტურიზმი და გასტრონომიული ტურისტი. და ჩვენს ქვეყანას აქვს არაჩვეულებრივი პოტენციალი, თუნდაც აი ესეთ პატარა გეოგრაფიულ არეალში თქვენ წარმოიდგინეთ, სრულიად განსხვავებული სამზარეულოები გვაქვს. იმიტომ რომ დავუშვათ მთის სამზარეულო არაფრით არ გავს ბარისას, აღმოსავლეთის სამზარეულო თითქმის არ გავს დასავლეთის სამზარეულოს, როგორც ხასიათებით, ასევე თავიანთი გემოებით. და გვაქვს ასევე ორი უზარმაზარი სრული სამზარეულო, მეგრულისა და იმერულის სახით. იმედია სეპარატისტში არ ჩამისვლება, ხო? სინამდვილეში ასეა და ამიტომაც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ აი ამ ხაზის აწყობაში დესტინაციის პრინციპი. ანუ აქ არ იგულისხმება მარტო საკვები, აქ იგულისხმება კულტურული დანიშნულების ობიექტიდან მისვლა, დაუშვათ იგივე სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების წარმოებაზე, იგივე დაუშვათ რაღაც მნიშვნელოვან კონკრეტულ კერძის კვლევაზე და ჩვენ გვაქვს ასეთი кейსები მსოფლიო კულტურაში, როდესაც თუნდაც ერთმა კონკრეტულმა კერძმა მთელი რეგიონი გააყიარა, ასე რომ ჩვენ ამის შანსი გვაქვს, თუნდაც რომ დამბალხაჭო მარტივად რო ავიღოთ, ხო? აი ხა დავწვრილმანდეთ ამ კერძებზე. პირველ რიგში იცით რა, ეხლა მაყურებელი გვისმენს, შესაძლოა არ აქვს ბოლომდე გააზრებული, რას გულისხმობს ეს გასტრონომია ხაზი. აი მაგალითად ჩვენ ვიცით რომ რეგიონში გამოცოცხლდა ხო რაღაც ძალიან ბევრ ოჯახს აქვს ვთქვათ სტუმრის მიღების რაღაცა სხვადასხვა საშუალებები, აქვს მარნები, სთავაზობენ სხვადასხვა კერძებს. მე მაგალითად მწმენია რომ აი ღვინის ტურთან ერთად გასტრონომიულ ტურსაც ვთავაზობო. რამდენად სწორად აქვთ გააზრებული ასეთ შემთხვევაში ადამიანებს ეს ტერმინი და რას გულისხმობს ეს პროფესიონალების ენაზე? ის რომ დავახვედროთ სახლში გამომცხვარი ხაჭაპური, არ ვიცი, ვთქვათ, იგივე ხაშლამა თუ ბაჟე, ამას შეიძლება უწოდოთ, რომ ტურისტი გადის გასტრონომიულ ტურს ჩვენს ოჯახში? დიდი მადლობა მოწვევისთვის. რასაც ლაპარაკეთ და რომ მოგვიწევთ, ძალიან საინტერესო თემაა ეს ზოგადად ჩვენთვის და ძალიან მნიშვნელოვანია და მომავალშიც იმედი გვაქვს, რომ ასე ბევრჯერ ვიქნებით თქვენ ეთერში. რაც შეეხება თემას თვითონ ქალბატონი დალისგან მაქვს მე ნასწავლი, რომ გასტრონომია არის ასე ვთქვათ საკვებისა და სასმელის კვების კულტურის შესწავლის ერთ-ერთი მთავარი მეცნიერება და აქ შედის ყველაფერი ერთობლივად, რაც სასმელსა და საკვებს ეხება. ჩვენ ზუსტად უკვე ტერმინებში ვცდებით აქ პირველი და კულინარია შემადგენელი ნაწილია გასტრონომიის, ღვინო და სასმელი ზოგადად შემადგენელი ნაწილია გასტრონომიის. ყველაფერი ხო არის მაგალითად ასტრონომიაში, რაც კი შეეხება ამ თემას, ასტრონომიის შემადგენელი ხო, საკვე ხო არ არის ხო მარსი გამოყოფილი ან ვენერა ხო ეს არის, ან სხვადასხვა კვლევები, ეს არის ერთობლიობა. ზუსტად თავარი პრობლემა ეგა გვაქვს, რა თუ ნახავთ ეს სხვათა შორის ტელევიზიებში ხშირად ჩანს, რომ გასტრონომიას კი არ აწერენ, წერენ რაღაც კულინარულ მიმართულებას, წერენ რაღაც კულინარულ ჩემპიონატს და ასე შემდეგ. რაც შეეხება თვითონ თქვენ კითხვას, ხო უფრო ჩაუღრმავდეთ. თუ გინდათ ეხლა როდესაც ჩვენ ფორუმებს დავისწარით რამოდენიმეს, ხო აქ აშკარად ჩანს ჯაჭვი ამ ყველაფრის. საერთაშორისო ფორუმებზე ვამბობთ, აი ეხლა ვიყავით ბოლოს ქალბატონი დალი ამბობს სან სებასტიანში 2019 წელს, ეხლა 3 თვის წინ, სადაც ძალიან მიხარია პოლიკაშვილმა გახსნა ეს ფორუმი და ძალიან მიხაროდა იმქიდან გამომდინარე, რომ ქართველი დავინახე და ასე შემდეგ. იყო 90-ზე მეტი ქვეყანის წარმომადგენელი, ასოციაციები
და ასე შემდეგ, სადაც იყო გასტრონომიული ასოციაციების გულისხმობ. გასტრონომიული ასოციაციები, ამ მიმართულების ორგანიზაციები იყვნენ და მთავარი თემატიკა იყო როგორი იქნება კვების კულტურა, კვებისა და სასმელის კულტურა მსოფლიოში 2050 წელს და ტენდენციები და საით მიდის ეს მიმართულებები. და საით მიდის ლევან? გასტრონომიული ტურიზმისკენ. აბსოლუტურად, ყველა ქვეყანა უკვე უსვავს ხავს გამომდინარე ტექნოლოგიებიდან, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრებაში ტექნოლოგიები იმდენად შემოიჭრა, რომ ფაქტურად ყველაფრის კეთება შეგვიძლია უკვე. ყველანაირად არგუმენტით გვეუბნებიან, რომ ვერასდროს ჯერჯერობით ვერ მიაღწევს ტექნოლოგია იმას, რომ თქვენ ასე ვთქვათ დააგემონოთ რამე, ისე იმის ფიზიკაზე გადის და ფიზიკურ მონაცემებზე გადის, ასე ვთქვათ და ყველაფერი შეიძლება ნახო შორიდან, მაგრამ გემო უნდა გავისინჯო უშუალოდ. ხო, იმ ხაჭაპურს რაც ჩვენ გვაქვს, იმ დამბავ ხაჭოს ან ასე შემდეგ, ჯერჯერობით, ამერიკაში ვერანაირად ვერ გასინჯავს. ამერიკელი თუ საქართველოში არ ჩამოვიდა, კი არის რესურსი. მნიშვნელობა ადგილობრივ პროდუქტს, რეგიონის გემოს. და ეს სულ სხვა რაღაცა არის. და ეს ჯაჭვი თქვენ რაზეც საუბრობთ, ზუსტად რაზეც ახლა საუბრობდით, ეს არის 4 მთავარი მიმართულების ერთად გაერთიანება. და ამ მიმართულებებმა უნდა შეძლონ, ეს არის ფერმერები, ეს არის გასტრონომიული, ასე ვთქვათ, კვლევა და მისი კულტურის შესწავლა, კარგად რომ ჩვენ დავეყრდნოთ რაღაც კონკრეტულ თემას, ახლა ზოგადად, თუ გინდათ როდესაც საუბრობთ, თქვენ რო ახლა ხაჭაპურზე დაგისვათ კითხვა, ხო? თქვენი კონკრეტული ისტორია გაქვთ, რაც ბებიამ გითხრათ, ბაბუამ, რაც მეგობრებმა გითხრეს, შემდეგ თქვენს იაზროვნეთ და რაღაც დაამატეთ ამ ყველაფერს. და ისე ხო, რომ დავდგეთ და რო ვთქვათ ერთობლივად სამ ადამიანმა აქ რა არის ზოგადად ეს რა კულტურაა, ხო ამას პასუხს ვერ ავცემთ. და ნებისმიერი მსოფლიოში ნებისმიერი მსხვილი წარმატებული ტურიზმში განვითარებულ ქვეყანას, ამაზე აქვს კვლევები გაკეთებული, შეთანხმებულია საზოგადოება ამაზე რაღაც კონკრეტულ 80 კერძზე მაგალითად, მე ეს კერძები არის იუნესკოს მიერ დადასტურებული, რასაც თუ გინდათ ეს ფორუმი უსვავდა ხაზს, რომ პირველი გზა ყველა ამ პროდუქტების, ასე ვთქვათ, წარმოჩინების არის, რომ იუნესკოში ჯაჭვია კონკრეტული, რის შემდეგაც თუ გინდათ ეს 80-ვე ასოციაცია და ასევე ტურიზმის ადმინისტრაციები მსოფლიოში, მოიძიებენ ამ ინფორმაციას. ამჟამად ამის საშუალება არ აქვს მსოფლიოში. ძალიან კარგია, რომ ჩვენთანაც თქვენ დააფუძნეთ ეს ასოციაცია სულ რამდენიმე თვეა. კარგია, რომ უკვე საერთაშორისო ასპარეზზე უცხოურ გამოცდილებას იზიარებთ და ახლა უყვებით ჩვენს მაყურებელს, რომელსაც სხვათა შორის სამშაბათზე დღეს ჩვენ Facebook პოსტით შევთავაზეთ თემა, რომელსაც ახლა შეგვახსენებს გიორგი მონავარდისაშვილი. გიორგი, რას გვაწვდის? ჩვენი თემა იყო, რომ თხოვეთ ჩვენს მაყურებლებს დაესახელებინათ 3 კერძი, რომელიც მათი აზრით ყველაზე მეტად ასოცირდება საქართველოში და სხვა შორის კომენტარებში ჭარბობდა მაინც ესეთი გაცვეთილი კერძები რა, ასე ვთქვათ, ხინკალი, ხაჭაპური და ასე შემდეგ და მხოლოდ ერთ ადამიანს ეწერა, რომ ჩაქაფული, საცივი და ხარჯო რა, ეს 3 კერძი მოგვიყვანა მაგალითად და ისე მაგაზე კითხვაც მქონდა ქალბატონ დალი თქვენთან, რომ თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან მრავალფეროვანი არის ქართული სამზარეულო, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი პატარა ქვეყანა არის, ფაქტიურად ყველა კუთხეს და ყველა რეგიონს სხვადასხვა სამზარეულო აქვს ფაქტიურად დამოუკიდებელი და როგორ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ ტურისტებმა არა მხოლოდ რაღაც ეს ყველაზე top of mind კერძები გასინჯონ რა, როგორც არის ხინკალი და ხაჭაპური, არამედ სხვა კერძებიც რა, იმიტომ რომ მაგალითად საცივი და ხარჯო არ მახსოვს, რომ ესე შემოეთავაზებინათ რესტორანში მაგალითად ჩემთვის რა არის. როგორ უზრუნველყოთ, რომ მთელი სურათი წაიღონ აქედან და არა მხოლოდ იცით რა არის, აქ თქვენ შეკითხვაში რამდენიმე პრობლემას ხედავ, იმიტომ რომ რესტორანი გთავაზობთ მენიუს და ეს მენიუ სპეციალურად მენიუ ინჟინერიაც კი არსებობს თანამედროვე ტერმინოლოგიაში, სრულიად შეცვლილი არის კონცეფცია მენიუს მიდგომის. ეს არის ფაქტიურად მენიუ ქმნის იმ ნაციის ისტორიას და დღეს take away პროდუქტად განიხილება, როგორც სუვენირი მიგაქვს მენიუც, თუ მოგეწონა რასაკვირველია და ესეც უნდა გაითვალისწინონ რესტორნებმა და მენიუში უკვე გამქრალი არის ფოტოებიც კი.
იმიტომ რომ ისეთი აღწერა უნდა იყოს, რომ წარმოსახვაში წარმოიდგინოს, რომ მოითხოვოს. ანუ ბევრი რაღაცა არის შეცვლილი და სხვათა შორის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ ადგენს და ვინ წერს. ანუ გრამატიკას, წინადადებას და რთულქვეწყებულ წინადადებას, ანუ როგორ შეიძლება ისე აწყო, რომ მოკლე ისტორიაც დაუშვათ და მისი აღწერილობაც ჩანდეს ამ თუნდაც ერთ პატარა განმარტებაში. ეს არ არის მარტივი საქმე. და მოპარების უფლებაც, რომ ჩანდეს ის ამდენად მაგალითად ალერგიულია. რა საკურველია ეს და ამიტომაც არიან ჩართული ნუტრიციოლოგებიც, ენდოკრინოლოგებიც, მარკეტოლოგებიც, ფილოლოგებიც და ასე შემდეგ. ასე რომ ყველა რესტორანი გთავაზობთ უბრალოდ ჩვენ მიჩვეული ვართ მომხმარებლის კულტურაც უნდა გაიზარდოს, რომ დაუშვათ თქვენ თვითონ მოითხოვო და რაც შეეხება როგორ შეიძლება წინ წამოწევა ძალიან მარტივ кейს გეტყვით. დაუშვათ რაღაცა ტრენინგზე ვარ კახეთში და შესვენებაზე რომ გამოვაქვთ ხო საკვები არა ამ დროს გთავაზობენ ჭადი და ფხალი როცა შენ ელოდები რეგიონალურ კერძს. ანუ ყველა რეგიონმა უნდა ისწავლოს მისი რეგიონისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი აუთენტური კერძი, რომლის ჭამა მხოლოდ იქ შეიძლება. იმიტომ რომ რეგიონში განსაკუთრებული გემო აქვს ზუსტად იქ დაბადებულს, იმიტომ რომ გეოგრაფია მუშაობს, აი დავუშვათ მეგრელები ხუმრობით ამბობენ ხოლმე, რომ რაც არ უნდა კარგი მზარეული ვიყოთო, ხინკალი არ გამოგდისო და სწორიც არის. რაღაც რეგიონალურ გენეტიკურ მეხსიერებას ყველაფერს აქვს მნიშვნელობა და ამიტომაც ყველა რეგიონმა თავისი თემა უნდა წამოწიოს და ჩვენი ტურის ხაზი შინაარსი მოიაზრებს ზუსტად აი ამ კონცეფციას, რომ ჩვენ რეგიონებს ჩვენ ხშირად დავდივართ ტრენინგებზე, იგივე საერთაშორისო ორგანიზაციების შეკვეთით და აღმოვაჩინეთ, რომ თვითონ რეგიონის წარმომადგენლებმაც არიციან მათი ისტორიული კერძები, დავუშვათ მესხეთი არის აი ესე ჩაყრილი ალმასები, რომელსაც უნდა წინ წამოწევა და ბრილიანტად რო იქცევა და თვითონ არიციან ანუ განსაცდელია თქვენი ასოციაცია იმის გარდა ლევან რომ თქვა უნდა აკეთებდეს და მიზნად აქვს ახლა დასახული რომ შექმნას გასტრონომიული ტურის ხაზები ხო მე როგორც ხვდები სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა რეგიონში ყველა რეგიონში თქვენ გაქვთ ასევე ტრენინგების გამოცდილებაც ხო მეორე მიმართულება თქვენი ასოციაციის რამდენად ითვალისწინებს ეს აი თქვა კერძო მარნების არ ვიცი კერძო სასტუმროების მფლობელთათვის დამატებით დატრენინგებას რომ იცოდნენ რას თავაზობენ და რა უამბონ ამ კერძის სტუმრებს სიმართლე გითხრათ ერთ-ერთი ჩვენი მოტივატორი ამ ყველაფერს ზუსტად ესეც იყო თქვენ რა კითხვასაც ჩვენ მოგმართა ზრდა ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოში USAID-ის მიერ და ასე ვთქვათ დაფინანსებით ხდება და ჩვენ გადავამზადეთ 4 რეგიონში იმ კუთხის ანუ ზუგდიდში, გორში, ახალციხეში, ბურჯომში და აი ძალიან საინტერესო ადამიანები ვნახეთ, საოცრად მონდომებულები და თავის კუთხეზე შეყვარებულები, მაგრამ მათაც აქვთ ასე ვთქვათ პირველი რაც აი ამ ეფექტური იყო და ეს აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ ამ პერსონალურად ადამიანებმა და აი საკუთარ ოჯახის შეიძლება თქვენ ყავდეთ მეგობარი რომელსაც აქვს თავის მარანი და ჩახვედით იმერეთში და კახური კერძი ხო აუცილებლად უნდა დააძალოთ რომ იმერული გააკეთო შეკაიკაცო ამ რაღაც აი ყველამ უნდა ვეცადოთ ამაზე კახმა თავისი სიდიჯით ხაშლამა შემოიტანოს და ხო რა თქმა უნდა იმიტომ რომ ზუსტადაც ეს ამ უნიკალურობას თქვენ ესე სადაც კიდე წავიდეთ მსოფლიოში ეს არის იტალია, ესპანეთი, იაპონია თუ ესეთი ქვეყნები თქვენ დაინახავთ რომ ანუ ის ავთენტურობა რაც არ უნდა აღწვენოდეს ანუ კახეთში რომ ჯოს სიტყვის ადამიანი პირიქით ანუ და ცოტა უხეშად რომ აქ ხომ მოგწონს ქართველებს ეს მიდგომა ანიმერული რომ რაღაცა სწრაფად შემოგიტას ამას ვცდილობთ რომ დავმალოთ და ბოლო შეკითხვა მაქვს თქვენთან მადლობა ქალბატონ დალი აი ეს აიწყო მაგალითად ეს გასტრონომიული ხაზი ხო ცოტა გავყვეთ ხო დავინახოთ რა მოაქვს ამ ხაზს ანუ თქვენ გჭირდებათ წინასწარი კვლევა უნდა შემოიაროთ ალბათ რეგიონები მიხვდეთ რას დაეყრდნოთ ვის დაეყრდნოთ და აეწყოს ეს ხაზი და მე ამ ხაზს ყიდის ვინ ტურისტებზე ამ ხაზს ყიდის ტურიზმი ესა ეროვნული ადმინისტრაცია, მაგრამ ყიდით ჩვენ, იმიტომ რომ იცით რა არის, ჩვენ ძალიან ბევრი კვლევა გვაქვს გაკეთებული და ჩვენ სპეციალურად დავუშვათ როგორც გიდი მივყვები, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია 5 წელია ვიკვლევ, იმიტომ რომ სპორადულია ინფორმაცია და მისხალ ვაგროვებ ინფორმაციას ყველა რეგიონზე, რომ მე თვითონ ავუხსნა დავუშვათ იმ ჟურნალისტს, იმ ბლოგერს, იმ შეფ მზარეულს, სტუდენტს, მოყვარულს, თუ რა
შეიძლება გახდეს რეგიონისთვის ყველაზე წინ ამოსაწევი პროდუქტი. ტუროპერატორმა რა უნდა ილაპარაკოს გიდმა, ასე რომ ჩვენი კარები ყველასთვის ღიაა. ვისაც აინტერესებს ტუროპერატორს, შეფმზარეულს, ვისაც აინტერესებს, იმიტომ რომ იმდენი საინტერესო ინსპირაციის წყარო არის, იმიტომ რომ თუნდაც შუმერებზე რო კითხულობ, წარმოიდგინეთ, ახლა რო აღმოაჩენ, რომ რძეში ზილავდნენ ცომს, ცრიდნენ აბრეშუმზე და ატკბობდნენ ფინიკით და უცებ შენი ასოციაცია მიდის ნაზუქისკენ, ხო? რომელიც იყო არაჩვეულებრივი ჩაროზი ქართულ კულტურაში და თუ მოყვარული ხარ, მით უმეტეს შეფი თუ ხარ, რაღაცას კიდე ამატებ. ანუ ყველამ უნდა იცოდეს ასევე განათლების სამინისტრო, რომ ჩართოს კურიკულუმში, სადაც ამზადებენ მიმტანებს, გიდებს, ტუროპერატორებს, შეფებს, ხოლმე მეტი იცოდნენ უფრო მეტ გასტრონომიას. მით უმეტეს საკუთარი პრობლემა გვაქვს ამ სფეროში, რაც ყველას ფერს. რა საკურველია? მადლობა. მე პირველ რიგში ბოდიშს გიხდით, რომ გაწყვეტინებთ ახლა საუბარს, მაგრამ მხოლოდ იმ პირობით, რომ ამ თემაზე სასაუბროთ, ჩვენ კიდევ მოგვიწევს თქვენი მოწვევა, წინასწარ ვიღებთ თქვენგან სიტყვას, იმიტომ რომ ეს არის თემა, რომელიც მე ძალიან მაინტერესებს, ჩემს გუნდს, რომელიც ძალიან ინტენსიურად ამ ზაფხულში არაერთ გადაცემას უძღვნის ყოველდღიურ რეჟიმში პროცესებს, რომ ხელი შეუწყოთ ქართული ტურიზმის განვითარებას, მით უმეტეს წელს, როცა ის ასე საჭიროებს შველას. მადლობას გიხდით. ასოციაციის დამფუძნებლები ლევან ქოქიაშვილი და ქალბატონი დალი ცატავა იყვნენ ჩვენთან სტუმრად. მოდით ახლა წარმოგიდგენთ შემდეგ რუბრიკას, სანამ მომღერალი ნინო ქათამაძე შემოგვიერთდება. რატომ შეარქვა ჟურნალისტმა ეკატერინე ლომიძემ საკუთარ 4 მეგობრებს ჭეშმარიტი იაპონელები, ორ აკიტასა და მათ პატრონს შორის ძალაუფლების გადანაწილებისა და უსიტყვო სიყვარულის ისტორია. მოდით ნახოთ ერთად რუბრიკაში ჩვენი 4 მეგობრები. ეს არის ქალბატონი აკიშო, კნინობითი ფორმა აკი და ეს არის ბატონი საი. აკიშოს ბაჟიშვილი. მოკეთ დამირეკეს და მითხრეს, რომ აი ყავთ იაპონური აკიტა და ნუ იმის გამო რომ დიდი ზომის ძაღლია, ვერ უვლიან, დედისთვის ყავდათ შეძენილი და უნდათ რომ გააჩუქონ და ვის აჩუქებენ ჩემზე უკეთეს. ნუ ეხა ძალიან ისეთი სასიამოვნო მოსასმენი და მოკეთ ესე გაჩნდა ჩემს ცხოვრებაში ქალბატონი აკიშო. პრაქტიკულად შევხვდით თუ არა ერთმანეთს, ის 8 თვის იყო უკვე. აი რაღაცა ვიგრძენით, რომ მე და ეს ძაღლი ვართ ერთი. აი აკიტა ცოტა თავისებური ხასიათის ძაღლია, დიდად კატასავით არის რა, მას რაც უნდა ის უნდა გააკეთოს და შენც ის უნდა გააკეთო რაც მას უნდა, იმიტომ რომ ჩვენ აი ძალაუფლების გადანაწილებაზე გქონდა საოცარი ომი. ნუ ეს შემოწყებაში არ გამიხატებოდა რა თქმა უნდა, მაგრამ აი ფსიქოლოგიურად განადგურებს. ჭეშმარიტი იაპონელია და შეუძლია გადაგიარო თუ მაგრად არ გახარ. პირველი ძაღლი ჩემს ცხოვრებაში იყო ბელიკო, ლეგენდარული ბელიკო. შევიძლია თავმოთ თქვა, რომ ფაქტობრივად მთელი საქართველო იცნობდა და მე მგონი რასაც იცნობს ჩემი მის მიმართ წარმოუდგენელი სიყვარულის წყალობით. ბელიკო წავიდა, 3 თვე ვიყავი ფაქტობრივად უძაღლოდ და ეს იყო ჩემს ცხოვრებაში რა გითხრა, ყველაზე მამაჩემის გარდაცვალება და ბელიკოს წასვლა იყო ფაქტობრივად ერთი და იგივე დონის ტკივილი. რა შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რასისულელეს ამბობ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი სულის ნაწილები არიან. აი ოჯახის წევრებთანაც კი არ გაქვს ესეთი ფიზიკური შინაგანი და სულიერი სიახლოვე, როგორც გაქვს ცხოველებთან, იმიტომ რომ ისინი ითხოვენ მეტი დრო გაატარო მათთან. საერთოდ პირველი ძაღლი ცნობიერებაში მახსოვს, რაც არ უნდა წარმოუდგენელი იყოს წლინახევრის ასაკიდან, იმიტომ რომ დედაჩემს როცა ვუთხარი რა მახსოვდა, გაოცდა, იმიტომ რომ ეს შეუძლებელია შენ იცოდე, ძალიან პატარა იყავი და აი დაახლოებით ისეთი კადრია, რომ მე ვზივარ მოლზე, სადაც პლედია გააფენილი, ამ პლედზე ვწევარ, პატარა, რა თქმა უნდა და მახსოვს თეთრი ძაღლი, რომელიც აი კბილებით არის ჩაფრენილი ერთ ყურს ამ პლედის და მიმათრებს და მე ვიცინი და აი საოცარი რაღაც არის, რომ დღემდე მახსენდება როგორც რაღაც კინოკადრი. საოცარი ამათის ადამიანი არის დაახლოებით აი ღმერთი რო ჩამოვიდეს ციდან.
და ყველასთვის გიждებენ, ყველა უზომოდ უყვართ. ოღონდ კარზე როცა კაკუნია, ძალიან აგრესიულები არიან, ყეფენ. მატყობინებენ რომ ვიღაც არის, აინტერესებთ რა უნდათ და თუ ჩემი განწყობა კეთილია ჩუნდებიან, თუ ხმაში ცივი ნოტი მაქვს, იმიტომ რომ არ ვიცი ვინ არის და რომ ველაპარაკები ვიღაც უცხოა და ძალიან დიდი ძალის ხმა მომჭირდება რომ დავამშვიდო. და თუ კარი გაუღე შემოვიყვანე, ის აუცილებლად უნდა გავოკონ, მოეფერონ და აი რაღაც ესეთი სიყვარულით თავისი დამოკიდებულებაა. საერთოდ ძალიან მშვიდი ძაღლები არიან ოჯახში, ჩათვალე რომ 2 კაკა გყავს. იმიტომ რომ აი არ უყვართ დიდად მოძრაობა. თავარი შენთან ახლოს იყვნენ, შენ უნდა გიყურებდნენ, შენ უნდა გაკონტროლონ. ამათი პატრონი არის აი ყველა და ყველაფერი რა. ირჩევენ ძირთადად ერთ ადამიანს, ახახაობს და აქვს საოცარი მეხსიერება. იდეალურად იმახსოვრებენ ყველა ადამიანს, აი ერთჯერ შეიძლება ქუჩაში შემხვდი ამათთან ერთად და დაგიმახსოვრებენ მეორე ნახვაზე უკვე რო დაგინახავენ. სანამ შემხვდები, მანამდე ოვაციებს ტეხა, რომ აი ნიშა მოდის. ეს ძაღლები არიან ჩემი ცხოვრების ჯანსაღი წესის საფუძველი, სიმტკიცე, ხელისშემწყობი და რა ვიცი, ყველაფერი შეიძლება უწოდო. და რა ბევრი პრობლემა გამიჩნდებოდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ყველაზე მთავარი დეპრესია შემაწუხებდა, იმიტომ რომ მთელი დღის განმავლობაში იმდენ ნეგატიური ინფორმაციას ვიღებ, რომ აი მჭირდება რაღაც და ვიღაც, რომელიც დათრგუნილობისგან მიხსნის. ამათთან სეირნობაზე უფრო მაგარი რამე არ არსებობს და აი როგორ გითხრა, როცა მიკითხებია რა სირთულეები არ გაქვს. პირიქით, ესენი ჩემს ცხოვრებას ამარტივებენ, აი მინდა გითხრათ, რომ ესენი არიან ძალიან დიდი სინათლე ჩემს ცხოვრებაში. მეორე. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. რა ეტაპია ნინო ქათამაძის ცხოვრებაში? როგორ უნდა უპასუხოს მისმა შემოქმედებამ ახალ გამოწვევებს და რით უნდა ჩაანაცვლოს მუსიკოსმა და შემსრულებელმა მსხვერპლი, რომელიც გაიღო საქართველოს ერთგულებისთვის? რა შეიცვალა რუსულ ბაზარზე უარის შემდეგ მისი მოღვაწეობაში და საგასტროლო გეოგრაფიაში? შეხვდება თუ არა ის თავის დაბადების დღეს ტრადიციული საიუბილეო კონცერტით ბათუმში, სადაც ყველანი ერთად ვიყრით ხოლმე თავს. ნინო ქათამაძე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. ნინო, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩემთან გადაცემაში. რამდენჯერ ყოფილხარ ჩემი რესპონდენტი, მაგრამ ტევე პირველზე პირველად ხედავ და ჩემთვის არის ძალიან სასიხარო. ჩემთვისაც. რას ეძებ ახლა? საკუთარ თავს, როგორც ყოველთვის. ახალ მუსიკოსებთან ერთად. იცი რა, შენი ალბომების ფერები გამახსენდა ახლა ზუსტად რამდენიმე წამის წინ. მწვანე, ცისფერი, ეხლა რა ფერი უნდა გახდეს? ყველაზე პირველ რიგში მივესალმები ადამიანებს, რომლებიც ისვენებენ, რომლებიც თბილისში რჩებიან და შრომობენ. რომლებიც მეც მიყვარს. ალბათ უფრო თეთრი, ალბათ უფრო წყლისფერი, თუ არ გადავარდებით ისო ფანტაზიაში, რადგან ჩემს მეგობრებს ვეუბნებოდი ბახმაროში მთაში ვიყავი და ისეთი კოსმოსური სიჩქარე მქონდა, რომ აი რაღაცა ის რო არის მეტეორი რომ მოდის, რაღაც კადრი ხო გინახავთ რომ უკან ესეთი მოყვება სიჩქარისგან, რაღაცა ჩრდილები დაახლოებით ესე ვიყავი და უკან არც ვიხედებოდი ისეთი სწრაფი ტემპი მქონდა და ეხლა ის დროა რომ დავინახო რა გავაკეთე, როგორ გავაკეთე, საერთოდ სწორი იყო ეს თუ არა, ადამიანები სწორად გადავაფასო, კარგი გაგებით რა თქმა უნდა, რომ თითქოს ისე არის, რომ რაღაც ოთახებია დასალაგებელი, რომელშიც თავიდან იწყებ ახალ ოთახს აკეთებ, ახალ ცხოვრებას იწყებ და ეს არის ზე საინტერესო, რადგან ზათხარ ბგერისთვის, შეგრძნებისთვის, ცხოვრებისთვის და ალბათ ეს უფრო საინტერესოა. რამდენი წელი ინსაიტთან ერთად ახლა სრულიად ახალ მუსიკოსებთან ერთად ეძებ რაღაც ახალს მე ხვდები. დგება შენს ცხოვრებაშიც ისეთი მომენტები, როცა შენ ფიქრობ, რომ შენს თანამოაზრე მუსიკოსებთან ერთად რაღაცა შესაძლებლობები, სურვილები ამოწურეთ? იცი როგორი რამეა,
ესე ვერ ვიტყოდი რომ სურვილები ამოვწურეთ, უბრალოდ ჩვენ რომ გქონდეს ისეთი სოციალური გარემო, რომ ჩვენ ამდენი შრომის შემდეგ 20 წლიანი თან ფიქრების შემდეგ ჩვენ შევძლებოდა რომ დაგვესვენა ალბათ 1 წელი, 2 წელი და ამის ასე ვთქვათ შესაძლებლობა ყოფილიყო რომ გაგეძლო იმ სოციალური გამოწვევებისთვის, რაც თითოეულ ჩვენთანაც ჰქონდა, მაშინ ჩვენ ალბათ კი არა და დარწმუნებული ვარ ისევ ერთად გავაგრძელებდით, მაგრამ რაღაცა ყველა ისეთი ტემპერატურა შეიკრა, რომ საინტერესო ურთიერთობები ალბათ უკვე რთული იქნებოდა, იმიტომ რომ ყველას გვჭირდებოდა ჩვენ თავთან გადატვირთვა, თუმცა მართალია რომ ამბობენ რომ ქათამაძემ შესთავაზა არტგენისთვის ინსაიტს არტგენისთვისაც შევთავაზე და შევთავაზე ალბომს უნდა დავამთავრო ლენოს სტუდიაში ვწერ და გვაჯისთან და ორკესტრთან ერთად და მინდოდა რომ ის ნაწარმოებია რომელშიც შედის ფოსტალიონი საჩუქარი მზეს და რაღაცები ისეთი ორკესტრის ფორმით არ მინდოდა რომ დაკარგულიყო, იმიტომ რომ 10 წლის შემდეგ ისეთივე ფორმით არ იარსებდა და ისიც კი შევთავაზე რომ რადგან ჩვენ ეს ნაწარმოები ერთად გვაქვს, რაღაცა ერთად გვიფიქრია, ერთად გვიზრუნია, მე ყველაფერზე ვარ. იცი რა არის, ეს ალბათ ნორმალურია, შეიძლება იმ წუთას ისინი რადგან ჩვენ დეკემბრის შემდეგ ერთად აღარ გვეფიქრება, ისინი რაღაცა სხვა რაღაც ტალღაზე გადაიწყნენ და ძნელი იქნებოდა ალბათ მათთვის, ასე ვთქვათ, ისევ იქ დაბრუნება, რაშიც მე ვძელდები უბრალოდ. მე ხვდები, შენ გინდა გაუგო მათ. არა, მესმის კიდეც, მარტო მესმის გულწრფელად, იმიტომ რომ მუსიკოსები როგორც ცხოვრობენ, იცით, აი საერთოდ არ არის ყოფითი რაღაც ჩვენი ინსტინქტები არის მუსიკაში და რამდენი წელი იყო საერთოდ თქვენი ინსტინქტები? სცენაზე დაკვრის, სრული დატვირთვის დაკვრის ალბათ 15 ისეთი რომ არ გავჩერებულად და მეგობრობის თუ დავამატებთ ერთ 15-ს კი. იცი რა, ნინო ქათამაძე დღეს მუშაობს და ახალ მუსიკალურ ნააზრევზე ფიქრობს და წარმოსაჩენად ემზადება ახალგაზრდა ჯაზმენებთან ერთად, ხო? კი ბატონო. ჯაზის მუსიკოსები როგორ მოგერგნენ? შენ ხომ არ ხარ ჯაზის მომღერალი? კი, რა თქმა უნდა, არის ძალიან თვალგაშლილობა, იმპროვიზაციებით, ძალიან გადაკარგული შენ სიმღერაში რატომაც ჩვენ გეტრფით და რატომაც შენი გამოსვლა ყოველთვის არის ჩვენთვის მოულოდნელობებით ახსავსო, მაგრამ ამას მოერგო არ არის ადვილი. რა გამოცდილება უმაგრებს ზურგს შენს ახალ მუსიკოსებს? იცი რა არის, რაღაცა ისტორიები არის, ჯერ ერთი არ ვიცი, ჯერ კიდე ძიების პროცესში ვარ, გზაზე ვარ, სადაც მე პირადად მე უფრო ჩემთვის უფრო არასირთულია, რომელიც საინტერესოა, რადგან თვითონ ფორმა, რაც ჯაზის თავისუფლებას ახლავს, ჯაზის დაკვირვას ჩვენს მუსიკაში ყოველთვის იყო და დიდი საშუალება იყო პალიტრების, რამდენიც გინდოდა და რა უფრო მეტი ტემპერატურა იყო ამ მუსიკაში, ვიდრე დავუშვათ ჯაზში, რაღაცა ისეთი ტრადიციული ჯაზზე ვსაუბრობ, მაგრამ ამ შემთხვევაში საინტერესოა ჩემთვის პირადად და როდესაც ჩვენ ნოტებს ვიყოფთ, ვცდილობ მე პირადად რომ რაღაცა საერთო ისტორია გქონდეს, რაღაცა ერთად გავაკეთოთ, რომ ერთმანეთთან ემოციური ბმა გქონდეს და რაღაცა სახლში რეპეტიციებთ. ჩემი მეზობელი ამბობს, რომ ჩემი შვილი უკვე კონტრაბასის ხმის და გიტარის ხმის გარშე ვეღარ იძინებს. ანუ სახლში რეპეტიციები გვაქვს, რაღაცებს ვაკეთებთ. იცით რა არის, ის რასაც რაძიების პროცესში მე ალბათ ერთი წელი ზემეთი მაინც დამჭირდება იმისთვის, რომ რაღაცა ფორმა მიიღოს. ერთია ფორმა და არ გჭირდება რეაბილიტაცია, იმ ძალიან ემოციური, ალბათ ძალიან მტკივნეული სტრესების მერე, რაც უკან რეაბილიტაცია მხოლოდ მუსიკის საშუალებით, არავითარ შემთხვევაში რაღაცა ბორჯომის ჩასვლით და დასვენებით. არა, ჩემი რეაბილიტაცია კი პირველად იყო ეხლა ამ ზაფხულში, რომ ფიქრი გავთიშე, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე შემდეგ კონცერტზე ვფიქრობ და ერთადერთი მომზადები შინაგანად ჩემი დაბადების დღის კონცერტისთვის ვფიქრობდი, სხვათა შორის გამოკეთებინა თუ არა, ადგენსაც ვფიქრობდი გამოკეთებინა თუ არა, მაგრამ ისედაც ბევრ რამეზე ვთქვი უარი და ძალიან ბევრ რამეზე თქვი უარი და ძალიან დიდი ბევრ რამეზე არ ყველაფერზე იმაზე, რასაც მე თვითონ ვქნიდი 15 წლის მანძილზე.
რა ისტორიაზე, რაც უარი კი არ თქვი, უბრალოდ დავასრულე, წერტილი დავსვი და ეს ციკლი დავსვი. მანამდე გაწუხებდა ეს? სულ მაწუხებდა, რადგან ყოველთვის ჩემი კონცერტი წლების მანძილზე, სადღაც 8 წელი, 8 წელზე მეტი ყოველთვის იყო მარტის ბოლო შაბათი კვირა. და ყოველთვის რაღაც ისტორიები ახდა ამას. აი ყოველთვის ადამიანების გარდაცვალება ახდა, რაღაცა საშინელი ისტორიები და ყოველთვის მქონდა ვალდებულებაც კი არა. შინაგანად ყოველთვის არსებობდა ის, რომ მე ვიცოდი რაზე სასაუბრად მივდიოდი ადამიანებთან, რომელთანაც მქონდა აუცილებელი პლატფორმა იმისთვის, რომ თავი მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაგვეცვალა და მე მგონი დღეს დავარწმუნდით, რომ რაზეც და რომელ ქვეყანაზე ჩვენ საუბრობ, იქ საშინელი პროპაგანდაა და პრაქტიკულად ადამიანებს ინფორმაცია არ აქვთ. როდესაც მე სცენაზე ვთქვი, რომ შეიძლება ეს იყოს ჩემი ბოლო კონცერტი, ადამიანებს გავუკვირდათ კიდეც, აი, ჩემი გადაწყვეტილება ადამიანებს გავუკვირდათ. ანუ წარმოგიდგენთ, მათ რომ ცოდნოდათ ჩვენი ისტორიის და რაღაცა შიდა ისტორიის შესახებ. არ იქნებოდათ ხო ესეთი მაგალითად. ნუ ალტერნატიული ბაზრების ათვისებაზე მოგვიწევს ახლა საუბარი მიუხედავად იმისა, რომ მოკლედ რო გვაქვს და ერთი კუთხით მინდა ამ თემას შევეხო. შესაძლებელია ჩემმა მაყურებელმა ეხლა ძალიან სუბიექტურად ჩათვალოს ჩემი მოსაზრება, მაგრამ მაპატიოს ეს ჩემი საავტორო გადაცემაა. შენ ჩემთვის არა მარტო ქართველი მომღერალი ხარ. შენ ხარ ჩემთვის საერთაშორისო მუსიკის შემქმნელი ადამიანი. დიდი მნიშვნელობა ჩემთვისაც კი, მე რომ ქართველი ვარ, არ აქვს მნიშვნელობა რა სიტყვებს და რა ენაზე მღერის ნინო ქათამაძე. ისე როგორც მაგალითად არ მინდა რაღაც კონკრეტული პარალელები, მაგრამ ცეზარე ევორე მაგალითად ახლა პორტუგალიურად რას მღეროდა, არასდროს არ ვიცოდი შინაარსობრივად. მაგრამ არც დავინტერესებული ვარ არასდროს. აი მე მგონია რომ ნინო ქათამაძე მღერის მსოფლიო მაყურებლისთვის. როგორ ფიქრობ დღეს ან ხომ არ ყოფილა მცდელობა რომელიმე კონკრეტული ევროპელი აგენტი დაინტერესებულიყო იმით, რომ წარედგინე შენ სხვა დასავლური ბაზრების. იცი რა არის ძალიან რთულია ცხოვრობდა საქართველოში და რა მე რაღაც ამდაგვარ პროგრესზე მქონდეს საშუალება, იმიტომ რომ ძირითადად ასეთ რაღაცებს აკეთებს ფესტივალები, რომლებიც უკვე დაგეგმილი აქვს, მაგალითად კელნში გვექნება 14 ნოემბერს კონცერტი. ძირითადად თუ კი აი არ ვიცი უფრო არ მქონდა ამ რაღაცებზე აქცენტი, მინდოდა, მქონდა მცდელობა, მქონდა პროდიუსერთან მუშაობა, მაგრამ ამ ეტაპმაც რაღაც სხვანაირი განვითარება მიიღო. არ ფიქრობდი და ეხლა ვიფიქრებ და გამოვა ყველაფერი, იმიტომ რომ სხვაში იცით როგორი რამეა, ჩემი მოღვაწეობა რატომ იყო ესეთი რთული მისაღები გადაწყვეტილებებისთვის, რომ თავიდან ბოლომდე ჩემი იყო. პროდიუსინგიც, მუსიკაც, მე ვიღებდი გადაწყვეტილებას, სად უნდა მემღერა და სად არ უნდა მემღერა. მე ვიღებდი გადაწყვეტილებას ფინანსურ ნაწილში, მე მინდოდა საერთოდ იქ თუ არა. აბსოლუტურად დამოუკიდებელი იყო მთელი ჩემი შემოქმედებითი გზა. მთელი წლების მანძილზე მე ვიღებდი გადაწყვეტილებას, რამდენი უნდა როგორ უნდა გამენაწილებია ხოლმე. ეხლა გადაწყვეტილებების სტრატეგია შეიცვალა და არ შეიცვალა, უბრალოდ რაღაც ეტაპზე სიჩქარე შენელდა, რომელსაც მე აუცილებლად გამოვიყენებ სიახლისთვის, რაღაცა ექსპერიმენტებისთვის და მე არასდროს არ მქონდა ამის საშუალება და აუცილებლად გამოვიყენებ. ჩემთვის არის ყველაზე საინტერესო ეტაპი ეხლა და უყურებ ზე პესიმიზმით მართლაც ვიძახი, რადგან მაინტერესებს სხვანაირი როგორი ვიქნები მე არ მაშინებს წარუმატებლობას. როგორ ფიქრობ, ყველა ქართულმა მუსიკოსმა, რომელიც რუსულ ბაზარზე მღერის, უნდა მიიღოს ისეთი გადაწყვეტილება, როგორც შენ მიიღო? არ ვიცი, ვერ გეტყვით. მე ვფიქრობ, რომ მე ზოგადად ვფიქრობ, რომ ერთობლიობაში უნდა ხდებოდეს სახელმწიფო დამოკიდებულებაც. აი ეს უნდა იყოს, ეს ის თემა, რაშიც ადამიანები არც მარტო უნდა იყვნენ გადაწყვეტილებაში და არც უარყოფით და არ დადებითი გადაწყვეტილების შემთხვევაში. რა თქმა უნდა, მე უფრო მეტ საქმეს ვაკეთებდი იქ, ვიდრე მე ჩემი გაჩერებით. თუმცა აღნიშნე და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩემმა ამნაბიჯმა გააგებინა ჩვენი ქვეყნის ისტორიის მნიშვნელოვანი
ის ნაწილები, რომლებიც ხმამაღლა არის სათქმელი, უფრო ბევრს ადამიანს ჩემი უარის თქმის შემთხვევაში ვიდრე იმ დროს, როდესაც მე იქ მღეროდი და ამიტომაც გულწრფელად ვთქვი, რომ და ვამბობ ერთხელაც, რომ ერთი წამით არ მქონდა უფლება, რომ მე მომეტყუებია ჩემი მსმენელი და მივსულიყავი და მელაპარაკა მხოლოდ სიყვარულზე და არ მესაუბრა იმ ტკივილზე. არასოდეს არც ერთი კონცერტი არ ყოფილა, როდესაც ჩვენ არ საუბრობდით იმაზე, რომ ჩვენ სიყვარული უფრო მეტი შეგვიძლია და მოდი არ ვისროლოთ ერთმანეთს, არ ისროლოთ და ასე ის ყველაზე მაღალი ეშელონების წარმომადგენლებმა გააკეთეს კომენტარები შენს განცხადებაზე. პერსონა ნონ გრატად გამოცხადების თაობაზეც იყო ხო განცხადება და მოთხოვნა ერთ-ერთი დეპუტატის მხრიდან. მუსიკალური სერვისებიდან მართალია რომ ჩამოიხსნა ნინოს მუსიკალურ სეტში? არა, არ არის მართალი, ეხლა გაჩნდა ისევ მთელი წლინახევრის მანძილზე მე მქონდა მოლაპარაკება სხვადასხვა კომპანიებთან, იმიტომ რომ ჩემს ლეიბლთან დამიმთავრდა ხელშეკრულება მთელი ალბომების და რაღაც რიგის გამო რაღაცეებზე ეხლა უკვე აიტვირთა ალბათ 20 დღეა, ან 1 თვე, არც კი, აი რაღაცა ეხლა მე სპეციალურად არ ვაკეთებდი რაღაცა დიდი ხელშეკრულების გარეშე და ეხლა დავდეთ ფრანგულ კომპანიასთან ხელშეკრულება დავდე რომელიც განათავსებს ჩემს ამ ციფრულ მუსიკას ყველგან სადაც ისინი ასე ვთქვათ არა ეს არ არის პრობლემა იცით რა არის ყველა წინააღმდეგობა არის დიდი სიჩქარის საშუალება აქ თავი არის რა რომ არის უნდა შეს გულს ხო არა გარდა მაგისა მე ამას ვამბობ თამამად როგორც შენი მეგობარი იმიტომ რომ მე ყოველ აგვისტოს 21 რიცხვს ვცდილობ მოვხვდე ბათუმში შენს დაბადების დღეზე დავესწრო ამ კონცერტს ტკბილი პროგრამით აანონსებ ახლა რა არ ვიცი რა დაარქვეს ტკბილი პროგრამა რაღაცა განსაკუთრებული პროგრამა რაღაცეებ დაარქვეს არ ვიცი მე შენ გადმოგცე დაბადების დღის წინა საჩუქარი რომელიც ჩვენთვის დააწესა PSP-მ და მთხოვა რომ გადმომეცე ეს არის ექსკლუზიური ბრენდები მიზონი და კოდალი მიზონი ნატურალური პროდუქტების გამზარდება კორეაში და სხვა შორის ლოკოკინას მუცონის ექსტრაქტზეა და კოდალი კი ფრანგული საუკეთესო ძალიან დიდი მადლობა რომ კარგად გაიურჯოს ადამიანი და მიიღოს არაჩვეულებრივი ფერი ძალიან დიდი მადლობა მადლობა შენ ახლა კი გთხოვ ჩვენს მაყურებელს შენი პირველად მოსვლის აღსანიშნად თან უმღერო. რას შეგესრულებით? შეგისრულებთ ჯუმბერ ამონათაშვილის სიმღერას გოგო შავთვალა. რაღაც ჩვენი ვერსია გვაქვს. მადლობა მინდა გადავხედე რომ ესე გვანდო. ეკა მამალაძეს მინდა რაღაცა მოვეფერო და მადლობა იმიტომ რომ მასთან ასოცირდება ყოველთვის ეს სიმღერა და მთელი რაღაცა პერიოდი სულ ნერვიულობდი რომ მეთქი როგორ უთხრა იმიტომ რომ მართლა უყვარს ეს სიმღერა და როგორია ხა რომ გეუბნებიან რომ და სიხარულით მიიღო რომ აბა რა უნდა იმღერო და მოკლედ ამდენი ერთობლიობა სიყვარულის მინდა რომ ჩვენ გიმღეროთ. გიტარასთან ლაშა დეისაძე. არაჩვეულებრივი ლაშა დეისაძე. ხო, რომ დაიწყო შესრულება. მანამდე კი მაყურებელს უთხრა ერთი რამ, რომ იცი რა დღევანდელი ჩვენი შეხვედრა საერთოდ მინდა რომ იქცეს რაღაც ინსპირაციად ყველა კომპოზიტორისთვის, ვინც შესაძლოა აქამდე ვერ ბედავდა, მაგრამ დღეიდან გაბედოს და სპეციალურად შენთვის დაწეროს სიმღერა. იმისთვის რომ შენ ახალი მუსიკალური აღმოჩენები და მიგნებები გააკეთო ახლა შემოგვიდეთ რა თქმა უნდა ჯერ საკუთარ თავში რა საკვირველია მადლობა გავედით ლაშკო დაიწყე Arda
mains nu ishli da rivorero no rivorero ძალიან დიდი მადლობა ვაშა, დიდი მადლობა ნინო. მე იმედი მაქვს რომ 21 აგვისტოს კვლავ შევიკრიბებით შენ საიუბილეო კონცერტებზე ბათუმში, რასაკვირველია და კიდევ ერთხელ ჩვენი აპლოდისმენტებით ჩვენ ენერგეტიკას გამოგიგზავნით იმისთვის რომ იცოდეთ ძალიან გვიყვარხარ და გიმეცავთ წინასწარ დაბადებას. ჩვენი გადაცემა ამით სრულდება. ჩვენ ხვალ 12:15 წუთიდან პირველ საათამდე თქვა. კვლავ თქვენთვის ვიმუშავებთ ნახვამდის. მადლობთ. გაკოცეთ.